PMG. Дилам შვიდობისა ყველას, ჩემო საქმიანებო. სამწუხაროდ ჯერ კიდევ ჯერონად ვერ გამდიდრებულო და მრავალჭირ ვარამ გადანახადი საქართველოს შვილებო. აი ესეთი შაბათკვირა გამოდგა ბიზნესისთვის, ავთვალს არ დაენახებოდა. ჯერ იყო და ყოფილი პრეზიდენტი სააკაშვილი გამოჩნდა და ლავრენტი არდაზიანის მოტივებზე სულ ცალ-ცალკე მოიკითხა ქართული საბანკო სისტემის კორიფეები. Კიდევ ერთხელ დადასტურდა მარტივი რამ და ის ნარატივი, რომლითაც ფინანსთა მინისტრი გასულ კვირას ბანკების წინააღმდეგ გამოვიდა. მიზეზი მარტივია. ეს არის პოლიტიკური რალი, რომელსაც არც დასაწყისი და ჩვენი ეკონომიკისთვის საუბედუროდ არც დასასრული უჩანს. და მინიმუმ კარგი დასასრული. ნახოთ. ვიდრე სააკაშვილი ბანკირებს მუსრს ავლებდა, სხვათაშორის იმ ბანკირებს, რომლებსაც ჯილდოებსაც გადასცემდა სულ რამდენიმე წლის წინ, ეს ისე ამნეზირებულთათვის, რომლებიც ვედრომანეთად არიან ჩვენ საზოგადოებაში, სიტი პარკის დირექტორმა ბენიამინ ლაჰავიმ ღია წერილი გამოაცხო კახაკალაძის სახელზე და პოლიტიკური მიზეზებით გავწირე ჩვენო და წინასაარჩევნო ფანდები კარგად გწოდნიაო. ეთყობა სიტი პარკის ყოფილმა დირექტორმა არ იცოდა, რომ კალაძე თანაგუნდელებისგან განსხვავებით არც მიმდინარეში უჩივის პოლიტიკურ ფანდებს და ამ წერილსაც დიდი ალბათობით ჩაბაც გვიან საღამომდე ვერ გაეცნობოდა. რადგან თავისი პროფესიული საქმიანობით, ანუ ფეხბურთით იყო დაკავებული, სწორედ იმ ადგილას, სადაც საკმაოდ არასასიამოვნო ინციდენტი მოხდა ნიგერიელ და ქართველ ტომებს შორის. კალაძემ, როგორც ჭეშმარიტმა მიკლუ ხომაკლაიმ, გადაწყვიტა ეს ამბავი სპორტით და ფეხბურთითვე მოეგვარებინა. ეს ამბავი მას კარგად გამოსდის. ფორბსის მონაცემებით ის დღემდე ყველაზე ტიტულოვანი და მაღალანაზღაურებადი ქართველი ფეხბურთელია, თუმცა როგორც ქართული ბანკების კიდევ ერთი შემოსვლელი პრეზიდენტი სააკაშვილი იტყოდა, ნუ რას უკაცრავად წვადით შეწვეს თამაშის მერე, რომელიც ფრედ დამთავრდა, ამპობეთ ჩაწყობილი არ იყო და არც არავის დაიჭერენო ვოტ. და სახელდახელო პურმარილს თან ქართულ სიქაური ხანგები როგორ ასწდებოდა. იმედია ჩვენმა ნიგერიელებმა თანამოქალაქეებმა იციან, რომ ანა კალანდაძის ეს არაჩვეულებრივი სტრიქონები უნიკალურ მუსიკალურ კომპოზიციად თემო ნაცვლიშვილმა უკტავყო. მოკლედ ასე ამხანაგებო, მე ეხლა სხვა არაფერი დამჩენია გარდა იმისა, რომ კიდევ ერთხელ გისურვოთ ბედნიერი დღე და საქმიანი კვირა და უნდა ვშრა და დავიწყო დღევანდელი გადაცემა თქვენთვისაც. 16 აპრილს საქმიანად იწყებენ ეთო მერებაშვილი, გიორგი შარაშიძე, მარია მელიაშვილი, დავით გოგინაშვილი, დავით ბოტკოველი და ელენე ჩომახიძე სამართლის რუბრიკის სტუმრებთან ერთად. დილა საქმიანია ტევეპიროზე. ისე ამ ნიგერიელი სტუდენტების გახსენებაზე თუ იცით დავხტურებმა რა თანხის მიღება შეუძლია ქართულ ეკონომიკას უცხოელი სტუდენტებისგან. საქართველოში არსებულ უმაღლეს სასწავლებლებს სტუდენტების მისაღებად 45000 აკრედიტირებული ადგილი აქვს, თუმცა ადგილობრივ აბიტურიენტთა რაოდენობა, ვინც ეროვნულ გამოცდებს წარმატებით აბარებს, 25000 არ ეღემატება. ვაკანტური ადგილების შესავსებად უმაღლესი სასწავლებლები უცხოელი სტუდენტების მოზიდვას ცდილობენ, თუმცა უცხო ქვეყნის მოქალაქეების სასწავლო მიზნით საქართველოში შემოსვლა შეფერხებით ხდება. უმაღლესი სასწავლებლებში აცხადებენ, რომ სხვადასხვა სახელმწიფო უწყებებში ხელოვნურ ბარიერებს უქმნიან სტუდენტებს, რის გამოც ისინი საქართველოში ჩამოსვლას ვერ ახერხებენ. საქართველოში
45000 აკრედიტებული ადგილია და ყოველწლიურად 25000 სტუდენტი აბარებს გამოჩნდება. რჩება თავისუფალი 20000 ადგილი. ჩვენ რომ ეს შევავსოთ 20000 სტუდენტი, თითოეული სტუდენტი ხარჯავს $10,000. წელიწადში სწავლის გადასახადი, როგორც ახლა სწორედ ციტირებას ვაკეთებდი, არის 5-6-7000, ამას ემატება ბინისკი და ცხოვრების ხარჯები. ეს იმას ნიშნავს, რომ უკვე გაიციდან სექტემბერში შეგვიძლია მივიღოთ $200 მილიონი, რაც მთლიანი ღვინის ექსპორტია. ეს არის ამონარიდი საქართველოს უნივერსიტეტის რექტორის კონსტანტინე თოფურიას განცხადებიდან. აქვე კახაშენგელიას მინდა მიულოცო და სხვა ჩვენს მადლობა გადაუხადო, რომ არაჩვეულებრივი ახალი საუნივერსიტეტო შენობა და ინფრასტრუქტურა შექმნა სტუდენტებისთვის და მთლიანად საქართველოსთვის. სამწუხაროდ პირადად ვერ დავესწარი მიღებას, თუმცა შთამბეჭდავი იყო, რასაც შემდგომ ვადევნებდი თვალყურს და მინდა მათ წარმატებები უსურვო. აქვე კიდევ ამბავი ფოთის ვალერიან გუნიას სახელობის სახელმწიფო დრამატული თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელმა დავით მღებრიშვილმა თანამდებობა დატოვა. აღნიშნული განცხადება მან ფოთის თეატრის ოფიციალურ გვერდზე გამოაქვეყნა. ამ ამბავში უმძიმესი არის ფაქტორები, რის გამოც დატოვა მღებრიშვილმა პოსტი და ამას ფეისბუქ პოსტიც მიუძღვნა. მაქვს შეკითხვა, კითხულობს მღებრიშვილი: ვინ არის პასუხისმგებელი შენობის ასეთ მდგომარეობაზე, რომლის ასაშენებლად 11 მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯა? მოვიდა დრო, როდესაც ყველაფერს თავისი სახელი უნდა დავარქვათ. დადგინდეს, თუ რატომ გახდა შესაძლებელი, რომ ახალი შენობა დღეს ასეთ მდგომარეობაშია, მაშინ როცა მშენებლობის დასრულებიდან მხოლოდ 4 წელიწადია გასული. შესაბამისი განცხადებით მიმართავ საქართველოს პროკურატურას, ნათქვამია დავით მღებრიშვილის განცხადებაში. შეგახსენებთ, რომ მიმდინარე წლის 6 თებერვალს თეატრის ფოიეში ჭერის ნაწილი ჩამოინგრა. შემთხვევა გვიან ღამით მოხდა და არავინ დაშავებულა, მადლობა ღმერთს. და აქ რჩება კითხვა და მთავარი: აი ხლა რას იზავს თუნდაც ამ განცხადების მერე მთავარი პროკურატურა? და მე მგონი პასუხიც ვიცი წინასწარ. ხო და ვიდრე ხვალ ჩვენს კოლეგებს უმასპინძლებდეთ გალტენ ტაგარტიდან, მე გაგაცნობთ მათსავე მონაცემებს ელექტროენერგიის შიდა მოხმარებაზე თებერვალში, რომელიც წლიური 4.6% არის გაზრდილი, რაც დაგეგმილზე 2.5% ნაკლებია. გალტენ ტაგარტის ინფორმაციით, მოხმარების ზრდა გამოწვეული იყო სადისტრიბუციო კომპანიების მოხმარების ზრდით. ენერგოპრო ჯორჯიას მოხმარება ყოველწლიურად 16.3% გაიზარდა, რაც შეიძლება დაუკავშიროთ ახალი აბონენტების დამატებას. თელასის მოხმარება წლიურად 2.3%, წინა წლის ბაზიდან გამომდინარე აქ არის 8.3%-იანი მატება. დიახ, ამასაც ხედავთ. ელექტროენერგიის ექსპორტი 2018 წლის თებერვალში არ განხორციელებულა, ხოლო ელექტროენერგიის ტრანზიტმა აზერბაიჯანიდან თურქეთის მიმართულებით 13.4 გიგავატ-საათი შეადგინა. მოკლედ, მიუხედავად ამისა, პარლამენტის წინ კვლავ ჩატარდა მიტინგი, რომელიც აპროტესტებს ჰესების მშენებლობას საქართველოში. ვერაფერს იზავ ეტყობა არ უნახავთ თელარა გელანტიას არაჩვეულებრივი ანალიტიკა ელენე კვანჭილაშვილთან. მე კი რამდენიმე წუთის წინ კიდევ ერთხელ დავტკბი ამ ნამუშევრით. სხვათაშორის თელარა და მისი კოლეგები დღესაც გაგახარებენ და საქმის კურსში ჩაგაყენებენ ძალიან ბევრ საინტერესო თემაზე. წარმატებული ბანკები მუხრუჭებით და ფინანსთა მინისტრი. ამ სათაურით დისკუსია გრძელდება. კომერციული ბანკების პირველ პირებს მამუკა ბახტაძე საგნობრივი საუბრისთვის ელოდება. როგორ დასრულდება მხარეებს შორის შეხვედრა, საქმის კურსი გიამბობთ. არის თუ არა საქართველოში სესხებზე მაღალი საპროცენტო განაკვეთები? რა მონაცემებია მეზობელ ქვეყნებში და მსოფლიოში? ბოლო სტატისტიკური მონაცემები სალომე მეცხვარიშვილის საქმის კურსისთვის. ვინ ვერ სარგებლობს მაღალმთიან რეგიონებში დაწესებული საგადასახადო შეღავათებით? საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია დისკრიმინაციულ მიდგომებზე საუბრობს და საკონსტიტუციო სასამართლოს სარჩელით მიმართავს. თემის დეტალები საქმის კურსში. დაელოდეთ მთავარ ბიზნეს და ეკონომიკურ სიახლეებს საქმის კურსისგან ტევე პირველზე. და მოდი გადავხედოთ, ვინ არიან ყველაზე მსხვილი ინვესტორები ენერგო სექტორში, რამდენად მდგრადია
და სტაბილურად არსებობა განვითარება ჩვენი სახელმწიფოებრიობის კვაკუთხედს წარმოადგენს, ანუ გულისხმობ ენერგეტიკას. პირდაპირ უცხოური ინვესტიციები ენერგეტიკაში წლიურად 61%-ით გაიზარდა და 188 მილიონ 600 000 დოლარი შეადგინა. გალტენ ტაგარტის ინფორმაციით, ინვესტიციების განმახორციელებელი უმსხვილესი კომპანიებია ენერგოპრო ჯორჯია და მასთან დაკავშირებული კომპანიები, ენერგოპრო ჯორჯია და ჯიპაუერი. შუა ჰევი ჰესის ინვესტორი აჭარის წყალი ჯორჯია, თვარი ჰესის ინვესტორი თვარი ჰოლდინგი და ნენსკრა ჰესის ინვესტორი ნენსკრა ჰიდრო. დოუ ჯონსის ინდექსი დონალდ ტრამპის გადაწყვეტილების შემდეგ 219 პუნქტით 0.9%-ით დაეცა და 24.189 პუნქტი შეადგინა, მაშინ როდესაც წინა დღით 429 პუნქტიანი ზრდა დააფიქსირა. გარდა ამისა, არსებობს ვარაუდი, რომ შეერთებული შტატები ჩინეთის სავაჭრო ომი უკანა პლანზე გადაიწევს და რუსეთზე ზეწოლა გამკაცრდება. ამ ყველაფერს სხვათა შორის Facebook-ის საჯარო მოსმენებიც ემატება, რომლის შედეგადაც შესაძლოა ტექნოლოგიური კომპანიების რეგულაციის საკითხის დადგეს, რაც საფონდო ბიჟაზე ზეგავლენის მომხდენი კიდევ ერთი ფაქტორი გახდება. ისე შეგახსენებთ, რომ დონალდ ტრამპმა საფრანგეთთან და დიდ ბრიტანეთთან ერთად გასული კვირის მიწურულს სარაკეტო და საჰაერო დარტყმა განახორციელა ასადის რეჟიმის სამხედრო ქიმიურ ობიექტებზე, სადაც არსებული ინფორმაციით ინახებოდა ან იწარმოებოდა ქიმიური იარაღი. შტატების გადაწყვეტილებების რუსეთზე გავლენებზე გუშინას ბევრი ვილაპარაკე. კოლეგებთან სხვა შუადღეში სტუმრობისას რუსთავი ორში მადლობა მათ ჩვენი მიწვევისთვის. დღეს კი საქმეინდელის მაყურებლებისთვის მეტად ავტორიტეტული ფიჩის დასკვნებს გაგიზიარებთ. საერთაშორისო სარეიტინგო კომპანიის ანგარიშის მიხედვით რუსულ კომპანიებსა და რუს ბიზნესმენებზე დაწესებული ბოლო სანქციები კვეთრად უარყოფით გავლენას იქონიებს ამ კომპანიების მომავალზე. პირველ რიგში მათ შეეზღუდებათ მომსახურება გაუწიონ და დაფარონ საკუთარი ვალდებულებები ამერიკულ დოლარებში. სანქციები სავარაუდოდ ღრმა გავლენას იქონიებს კომპანიების მონაცემებზე, რომლებიც ვერ შეძლებენ ოპერაციების განხორციელებას დოლარში, სტანდარტულ ვალუტაში წიაღისეულით ვაჭრობის დროს და ძირითად ვალუტაში საერთაშორისო ვაჭრობისას, წერს სააგენტო. და მათივე პროგნოზით სანქციების ჩამონათვალში მოხვედრილი რუსული კომპანიები ასევე შესაძლოა დაზარალდნენ შემცირებული სავაჭრო აქტივობის გამო. გარდა ამისა, კომპანიები, რომელთაც აქვთ ვალდებულებები დოლარში, ვერ შეძლებენ მისასრულებას, მაგალითად რუსალი, რომელმაც უკვე განაცხადა, რომ განიხილავს ტექნიკურ დეფოლტს კონკრეტული საკრედიტო ვალდებულებების გამო. ფიჩი იქვე აღნიშნავს, რომ რუსული საფონდო ბირჟების ვარდნა, რომელიც ასევე აისახა იმ კომპანიებზე, რომლებიც სანქციების სიაში არ იყვნენ, ნიშნავს, რომ ბაზარი ფრთხილობს, არ მოხდეს სანქციების სიის ჩამონათვალის გაფართოება. კერძოდ კი სანქციების მოქმედება შესაძლოა გავრცელდეს კონტრაგენტებზე და პარტნიორებზე იმ კომპანიისა და კომპანიებისა, რომლებიც მოხდნენ 6 აპრილს გამოქვეყნებული სანქციების ჩამონათვალში. ამერიკიდან ევროპაში მარიამ ადამიანსთან ერთად გადავინაცვლებთ, როგორია ევროკავშირის ეკონომიკური მომავალი, რა ვარაუდებს გამოთქვავენ ეკონომისტები, როგორია რეალობა და რა რისკების წინაშე დგას მიმდინარე და მომავალი წლების განმავლობაში. თემაზე მუშაობდა, როგორც გითხარით, ჩვენი მარიამ ადამია და ევრონიუსის მასალებზე დაყრდნობით ყველა კითხვაზე პასუხის გასაცემად ეხლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთება და მზადაც არის. მარიამ, დილამშვიდობის, მთავარი კითხვით დავიწყოთ, როგორია ევროკავშირის ეკონომიკური მომავალი? გიორგი, დილამშვიდობის, ვიდრე კითხვაზე პასუხს გაგცემ, გეტყვი, რომ ევროკავშირისა და ევროზონის ეკონომიკურმა ზრდამ ყველაზე დიდი პროგრესი ბოლო 10 წელს შეაჩვენა. ევროკომისიის პროგნოზით კი არც მიმდინარე და მომდევნო წელი იქნება ამ მიმართულებით დასაწუნი. ვარაუდობენ, რომ დაჩქარდება მთლიანი ინფლაცია, მათ შორის იგულისხმება ნავთობისა და სურსათის ფასების მატებაც. ეკონომისტების შეფასებით 2018 წელს ევროპაში ასევე გაიზრდება მომხმარებელთა მოთხოვნა, რაც თავის მხრივ ხელს შეუწყობს სხვადასხვა სექტორებისა და ქვეყნების მდგრად განვითარებას, ხოლო იაფ დაფინანსებაზე ხელმისაწვდომობა გაზრდის კომპანიების ინვესტიციებს. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ძლიერი და ძვირი ევროს მიუხედავად გაიზრდება ექსპორტი მთელი მსოფლიოს მასშტაბით, ხოლო შედეგად მოსალოდნელია დიდი რაოდენობით სამუშაო ადგილების შექმნა.
მე მაინც მინდა მარიამ დაუბრუნდე ჩემს საწყის კითხვას, ანუ რისკებს რაც შეეხება ჯამში აი ამ მიმართულებით, შენ ვიცი რომ გადახედე ეკონომისტებისა და ექსპერტების პროგნოზებს ევროკავშირის ეკონომიკურ მომავალთან დაკავშირებით, აი რას გვეტყვი ამასთან დაკავშირებით. გიორგი, მოსალოდნელ რისკებს ბრექსიტამდე და ფინანსური წესების გამკაცრებით გამოწვეულ დაძაბულ გეოპოლიტიკურ მდგომარეობამდე მივყავართ, ასევე გეტყვით რომ დიდ ბრიტანეთსა და ევროკავშირს შორის სამომავლო სავაჭრო ურთიერთობა ერთ-ერთი მთავარი სიუჟეტია, რომელიც ბრექსიტის შემდეგ წარმოიქმნა ბრიტანელთა მთავარმა მომლაპარაკებელმა დევიდ დევისმა. მრავალჯერ განაცხადა, რომ მის ქვეყანას თანამშრომლობის განსაკუთრებული პირობების სურს, ანუ შეთანხმება ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის შესახებ, რომელიც ბრიტანეთის საჭიროებებს იქნება მორგებული, ევროკავშირის წარმომადგენლები კი ამ სურვილს ენთუზიაზმის გარეშე შეხვდნენ ცხადია. მათ ინტერესს წარმოადგენს ბრიტანეთის მეტი დანახარჯებით დატვირთვა და განცალკევებული არსებობის გართულება, რათა ბრექსიტი ევროკავშირის სხვა წევრებისათვის შიდა პოლიტიკური პრობლემების გადასაჭრელად სამაგალითოდ არ იქცეს. ამასთან ცხადია, რომ ევროკავშირს არ სურს კონფრონტაცია ბრიუსელისათვის, წარმატებული შედეგი კი იქნება შეთანხმება, რომლის თანახმადაც ბრიტანეთი ამ თუ იმ ფორმით ვაჭრობის სფეროში ევროპული მარეგულირებლების ძალაუფლებას აღიარებს. ჯერჯერობით არ ჩანს აქვს თუ არა ბრიტანელებს სხვა გამოსავლის შესაძლებლობა, თუმცა ფაქტია, რომ ეს გარემოება ართულებს ევროკავშირის ეკონომიკურ ზრდას. კარგი, მაშინ რომელი სექტორის გაძლიერება განაპირობებს და უზრუნველყოფს ეკონომიკურ ზრდას ევროკავშირში და ამასთან დაკავშირებით თუ არის ეკონომისტების პროგნოზები? გიორგი, აქ ევრონიუსის მასალებს მოიყვან მთავარი აქცენტი, მათი ინფორმაციით სამშენებლო ინდუსტრიაზე კეთდება, რომელიც ეკონომიკური აღდგენის მთავარი სტიმულატორია. არგუმენტის სახით კი შემიძლია ირლანდიის მაგალითი მოუყანოს, სადაც სამშენებლო ტექნიკური აღჭურვილობა ყოველდღიურად იზრდება, თუმცა შეგახსენებთ, რომ 2008 წელს რეალობა სხვაგვარი იყო, როდესაც ქვეყანა მძიმე ფინანსურ კრიზის განიცდიდა და მთლიანად შეჩერდა მშენებლობა. შემცირდა ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტი და ცხოვრების დონემაც დაიწია, თუმცა ეგრეთ წოდებულმა კელტურმა ვებმა ნელ-ნელა დაიწყო გამოღვიძება და ერთ-ერთი მთავარი აქცენტი სწორედ სამშენებლო ინდუსტრიაზე გააკეთა, რომლის დახმარებითაც ქვეყანამ დაიწყო ზრდა და განვითარება. მაგალითად, გასულ წელს უკვე რეკორდული ზრდა დაფიქსირდა ექსპორტის მიმართულებით და ჯამში 2.5 ტრილიონი ევროს შეადგინა, უმუშევრობის მაჩვენებელი 6%-მდე შემცირდა და გაიზარდა ხელფასები. თუმცა ცხადია, მხოლოდ ერთი ინდუსტრიის განვითარება ვერ განაპირობებს ევროკავშირში ეკონომიკურ ზრდას და მნიშვნელოვანია ყველა სფეროს ჩართულობა პროცესებში. დიდი მადლობა მარიამ, მადლობა. მე წარმატებულ დღეს გისურვებ შენს და მე მგონი ახლა უკვე დროა გადავიდეთ ახალ ამბებს. აზიის ინფრასტრუქტურის და ინვესტიციების ბანკი ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის პროექტს განიხილავს. ავტოსატრანსპორტო საშუალებების პერიოდული ტექნიკური ინსპექტირების დამატებითი ცენტრების შექმნა მოწყობისა და აკრედიტაციის მიღებით დაინტერესებული კომპანიებისთვის მოწვევა გამოცხადდა. აი, შინაგან საქმეთა სამინისტრო კი დროებით დაკავების, იზოლატორებისა და პოლიციის განყოფილებებისთვის ვიდეო სამეთვალყურეო კამერებს 2.1 მილიონად იყიდის. აი, ეს არის ის ხარჯი, რის გაწევასაც გეგმავს შინაგან საქმეთა სამინისტრო. კამერები ახლომახლო არ ყოფილა, თუმცა შოთვარემ ღამე იყო მაინც თევდორე უძლის ქუჩაზე, სადაც გაჩენილი ხანძარი გვიან ღამით ლიკვიდირებულია. საგანგებო სიტუაციების სამსახურში განმარტავენ დაიწვა 600 კვადრატულ მეტრზე განთავსებული სასაწყობე ფართი, სადაც მარილის საწყობი გახლავთ განლაგებული. მობილიზებული იყო ღამით 50 მეხანძრე მაშველი, 11 სახანძრო ავტომანქანა, ავტოცისტერნა უბრალოდ აკრობდა ცეცხლს 3 სამაშველო ჯგუფით. 2 სახანძრო კიბე იქნა გამოყენებული. ხანძრის შედეგად არავინ დაშავებულა, მათ ვინც ხიზლობდა კვირას ღამით ამ კადრების ნახვის საშუალება ტევე პირველის სოციალური ქსელის პირდაპირ ეთერში ექნებოდა. ამის საშუალება ცხადია. მე კიდევ ერთხელ ყველას მშვიდობიან და ბედნიერ დღეს უსურვებ. ნუ რამე ნუგავალთ მარილზე და შესაბამისად ჯანმრთელად იყოს ყველა და რაც მთავარია, ნაკლები ხარჯები აკაურობას. ეხლა კიდე როა უკვე შემოგვიერთდეს ანა ლაპიაშვილი, რომელიც მისთვის უჩვეულოდ გაიყურს ამ უთენია და შესაბამისად დაწმუნებული ვარ, რომ ამ სიჩუმესაც აქვს თავისი მიზეზი.
ცხადზე ცხადია, რომ სუპერ საინტერესო კოლაჟი აქვს და ამ კოლაჟი აქვს ამბებისა მომზადებული თქვენთვის ბიზნესზე და ეკონომიკაზე. ანა, დილამშვიდობის. დილამშვიდობის, გიორგი, მიესალმებით ჩვენს მაყურებელს. მე მგონი სიჩუმე დღე და შესავალი და რაჩეულებრივი ინფორმაციები, რომელიც საქმეინდელის მაყურებელს 8 საათიდან შენი დახმარებით ამ შემთხვევაში გაუზიარეთ საქმეინდელის ეთერში. მე კი ბიზნესი ახლები მოგემზადეთ და სულ რამდენიმე წამში ვართ ეთერში. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრომ ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციამ და მსოფლიოს ერთ-ერთი უმსხვილესი კორპორაციის ალიბაბას ჩილობილმა კომპანიამ ფლაგი კორპორეიტმა ურთიერთგაგების მემორანდუმი გააფორმეს. კომპანია წარმოადგენს ალიბაბას ტურისტულ პლატფორმას და ეს მემორანდუმი მიზნად ისახავს საქართველოს დამატებას სწორედ ამ პლატფორმაზე, რაც ხელს საქართველოში დამატებითი ტურისტული ნაკადების შემოსვლას შეუწყობს. ეს გახავთ ალიბაბას ტურიზმის მიმართულება, რომელიც მიზნად ისახავთ საქართველოს პლატფორმის დამატებას, საქართველოს დამატებას მათ პლატფორმაზე და შესაბამისად ეს ხელს შეუწყობს საქართველოში დამატებითი ტურისტული ნაკადების შემოდინებას. აზიის ინფრასტრუქტურის და ინვესტიციების ბანკი ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის პროექტს განიხილავს. ასეთი იყო საქართველოს პირველი ვიცე-პრემიერის და EIB-ს შეხვედრის მთავარი საკითხი. ეს შეხვედრა ბანკის სათავო ოფისში შედგა, რომელიც ჩინეთის დედაქალაქში მდებარეობს, სადაც საქართველოს პირველი ვიცე-პრემიერის სამუშაო ვიზიტი მიმდინარეობდა. ბანკის პრეზიდენტთან და მის მოადგილეებთან შეხვედრაზე კი განსაკუთრებული აქცენტი ანაკლიის პორტის საკითხზე გაკეთდა. აღინიშნა ბანკის სპეციალისტთა ჯგუფის მოქმედებები, რომლებიც სწავლობენ ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის პროექტს. მათ მიერ სამუშაოს დასრულების შემდეგ კი საკითხი ბანკის მართველთა საბჭოზე იქნება განხილული და შესაბამისად დამტკიცებული. ჩვენ მზად ვართ უფრო მეტი ქართული პროდუქცია ვიყიდოთ. ჩინეთის ბაზარი ღია ქართული პროდუქციისთვის, ამბობს ჩინეთის კომერციის მინისტრი საქართველოს ეკონომიკის მინისტრთან შეხვედრაზე. ის ასევე აღნიშნავს, რომ ჩინეთი დაეხმარება ქართველ მწარმოებლებს, რათა მათ უკეთ შეძლონ საკუთარი პროდუქციის ჩინეთის ბაზარზე გაყიდვა. შეხვედრაზე ერთ-ერთ მთავარ თემას წარმოადგენდა ის გაფორმებული მემორანდუმები ბოლო წლების განმავლობაში, რომელიცაც ჩვენ სხვადასხვა ეკონომიკური თანამშრომლობის გაღრმავების მიზნით ვაფორმებთ ჩინურ ხარესთან. აღნიშნულ მემორანდუმებთან დაკავშირებით კონკრეტული ნაბიჯების, ქმედითი ნაბიჯების გადადგმის მიზნით ჩამოყალიბდება სპეციალიზებული სამუშაო ჯგუფი, რომელიც უშუალოდ პასუხისმგებელი იქნება როგორც ჩინეთის, ასევე საქართველოს მხრიდან იმპლემენტაციაზე ამ მემორანდუმებში განსაზღვრულ საკითხებზე. საკმაოდ ატვირთული იყო ჩინეთში ეკონომიკის მინისტრის ვიზიტი. მისი ხელმძღვანელობის ქვეშ ყოფი უწყება კი თბილისში აქტიურად განაგრძობდა ამ პერიოდში მუშაობას და საქართველოში ავტოსატრანსპორტო საშუალებების პერიოდული ტექნიკური ინსპექტირების დამატებითი ცენტრების შექმნა, მოწყობის და აკრედიტაციის მიღებით დაინტერესებული კომპანიებისათვის მოწვევა გამოაცხადა. სამინისტროს ინფორმაციით, თბილისსა და საქართველოს რეგიონებში ინსპექტირების დამატებითი ცენტრების საჭიროება და რაოდენობა განაწილდა 3 ლოტად. კერძოდ, პირველ ლოტში ერთიანდა თბილისი, ქობულეთი, ლანჩხუთი, ქარელი, საჩხერე, წალკა და აჭარა. ამ ლოტში შემავალ გეოგრაფიულ ტერიტორიებზე დამატებით შეიქმნება მსუბუქი ავტომობილის 12, 4 უნივერსალური და 1 მოძრავი ტესტირების ხაზი. მეორე ლოტშია თბილისი, ოზურგეთი, ხობი, ახალქალაქი, დუშეთი, ამბროლაური, სამცხე, ჯავახეთი, მცხეთა-მთიანეთი. აქ დამატებით შეიქმნება მსუბუქი ავტომობილის 12, ასევე 4 უნივერსალური და 1 მოძრავი ტესტირების ხაზი და მესამე ლოტში ასევე ერთიანდება თბილისის დანარჩენი ნაწილი, ფოთი, სამპრედია, ბორჯომი, კასპი, დედოფლისწყარო, ყვარელი, სამეგრელო ზემოსვანეთი, ლეჩხუმი, გურია და ამ ლოტში ასევე დამატებით მსუბუქი 11 ავტომობილის 5 უნივერსალური და 1 მოძრავი ტესტირების ხაზი იქნება ამოქმედებული. დაინტერესებულ პირებს კი განაცხადი შეუძლიათ მხოლოდ ერთ მთლიან ლოტზე წარადგინონ. ჯერჯერობით განცხადების მიღება ეკონომიკის სამინისტროში გრძელდება. ხარაგაული ლაშარის მონაკვეთზე მოდერნიზაციის პროექტის ფარგლებში ერთლიანდაგიანი ხაზის ნაცვლად მატარებლები უახლოეს მომავალში ორლიანდაგიან ხაზზე იმოძრავებენ. საქართველოს რკინიგზა აცხადებს, რომ 4.5 კილომეტრიან მონაკვეთზე სამუშაოები მიმდინარეობს. ხარაგაულიდან ლაშარის მიმართულებით კი 1 კილომეტრზე მეტი მონაკვეთი უკვე ორლიანდაგიანი გახდა. განახლებული ინფრასტრუქტურა უსაფრთხო გადაადგილებისათვის და ტვირთების გამტარუნარიანობის გაზრდისთვის იქნება მნიშვნელოვანი.
შინაგან საქმეთა სამინისტროს დროებითი დაკავების იზოლატორების და პოლიციის განყოფილებებისათვის ვიდეო სამთვალყურეო კამერებს ყიდულობს. 2.100.000 ლარის ღირებულების შეზღუდვაზე უწყებამ ტენდერი გამოაცხადა. სატენდერო დოკუმენტაციით გათვალისწინებულია სამი სახეობის 1.188 კამერის, ასევე სამთვალყურეო სისტემის სხვა ტექნიკური საშუალებების შეძენა. გამარჯვებულმა კომპანიამ სისტემის მონტაჟით თავად უნდა უზრუნველყოს და 24 საათიანი ტექნიკური მხარდაჭერაც ერთი წლის განმავლობაში. დაინტერესებულ კომპანიებს კი წინადადებების წარდგენა 24 აპრილამდე შეუძლიათ. ბათუმში Silk Tower-ის მშენებლობა მომავალი წლიდან დაიწყება. ამის შესახებ BMG-სთან Silk Road Group-ის ხელმძღვანელმა გიორგი რამიშვილმა თავად განაცხადა. ის აღნიშნავს, რომ პროექტის ჯამური ღირებულება $300 მილიონი იქნება. Silk Road Group-ი ბათუმში თავდაპირველად Trump Tower-ის მშენებლობას გეგმავდა, თუმცა Trump Organization-თან ხელშეკრულება გასულ წელს შეწყდა, რის შემდეგაც ჯგუფმა უკვე Silk Tower-ის მშენებლობა დაანონსა. შემაჯამებელ პროცესში ვარ, ჩვენ ჩავატარეთ ტენდერი. არის 8 სერიოზული კომპანია, ვინც იმუშავებს როგორც მასტერპლანის მასტერპლანის, ასევე ამ პირველი ტაუერის და ასე იგი დაგეგმვაში და დაპროექტებაში. 2 ჰექტარი, რომელიც იყო მიდგმული, ესე ვთქვა, ეს არის იახტკლუბთან პირდაპირ მიმდებარე ტერიტორია, ეს არის ეგრეთ წოდებული ჭაჭა ტაუერის ადგილი. ეს 2 ჰექტარი უკვე სახელმწიფოსთან ჩვენ მოვაწერეთ ხელშეკრულება, ეს იქნება პარკი და ეს იქნება ბულვარის გაგრძელება. TBC Microsoft-თან, Geolab-თან და Sabas-თან ერთად ქართული ენის ხელშეწყობის პროექტს სახელად ქართულად იწყებს, რომლის მიზანიც სათარჯიმო რესურსის შექმნა. ამ რესურსის Microsoft-ის პროგრამებში ინტეგრაცია და ქართულ ენოვანი მომხმარებლებისათვის საერთაშორისო რესურსებთან და ინფორმაციასთან მშობლიურ ენაზე წვდომის შესაძლებლობის მიცემა. სისტემაში ქართულის ინტეგრაციისათვის პროგრამამ უნდა ისწავლოს ენა, რისთვისაც პირველ ეტაპზე მინიმუმ 100.000 ქართული წინადადების ინგლისურად გადათარგმნაა საჭირო. პროექტის ფარგლებში Microsoft-ის სისტემისათვის ქართულის სწავლების შესაძლებლობა ყველა მსურველს მიეცემა. ვებგვერდზე ქართულად წერტილი ჯიმ თითოეულ დარეგისტრირებულს ექნება შესაძლებლობა, რომ პროექტში ჩაერთოს და ქართული წინადადებები ინგლისურ ენაზე თარგმნოს. წინადადებები საბას ელექტრონული წიგნების ბაზიდან იქნება შერჩეული. უა 2018 წელს სამცხე-ჯავახეთში, კერძოდ ახალციხეში ბიოსაწარმო საამუშავებს, რომელიც ხილის ბიოლოგიურად სუფთა წვანებს და ტყემლის საწებლებს დაამზადებს. საწყის ეტაპზე 10 დასახელების წვანი დამზადდება, ეს იქნება ვაშლის, ჟოლოს, მოცვის, ასკილის, შინდის, ალუბლის და ასე შემდეგ სხვადასხვა ხილის წვანები, შემდეგ კი უკვე საწებლებიც დაემატება. ვანა გოგლიძე განმარტავს, რომ პროდუქცია ძირითადად ექსპორტზე გათვლით კეთდება, თუმცა ნაწილი საქართველოშიც გაიყიდება. ექსპორტი ევროკავშირის ქვეყნებში და ამერიკაში განხორციელდება, შეთანხმება ამის შესახებ მისივე თქმით უკვე მიღწეულია. კიდევ ერთი სიახლე კულასგან ის არის, რომ კომპანია ექსპორტის გაორმაგებას აპირებს. ამ დროისთვის ქარელის ხილის მიერ წარმოებული ხილის ჩირების 20% გადის ექსპორტზე, 80% კი ჯერჯერობით ადგილობრივ ბაზარზე იყიდება. კომპანიაში გეგმავენ, რომ უახლოეს 2 წელში პროდუქციის 40% იყოს ექსპორტზე გათვალისწინებული და 60% ადგილობრივი ბაზრისთვის. საწარმოში ჩიკორის ბრენდის ქვეშ 16 დასახელების ჩირს ამზადებენ, რომელიც მცირე პარტიებად გერმანიასა და ჰოლანდიაში იგზავნება. ქარელის ხილის წარმოება დღეში 10 ტონაა, თუმცა კომპანიას 70% აქვს ათვისებული ამ დროისთვის. როგორც თაკორაზმაძე განმარტავს, მოთხოვნის არსებობის შემთხვევაში ისინი წარმადობას უპრობლემოდ გაზრდიან. იურის თესელსკი აჭარელ ფერმერებს კომპანია ქართული მოცვი მიაწვის. აგროპროდუქტების მართვის ცენტრის მიერ გამოცხადებულ ტენდერში სწორედ ამ კომპანიამ შეძლო გამარჯვება, რომელთაგანაც 525.000 ლარის ღირებულების კონტრაქტი გაფორმებულია. ქართული მოცვი ვალდებულებას იღებს ფერმერები ლუბაშის, ჯიშის, ნივრის ბოლქვებით უზრუნველყოს. ხელშეკრულებაში მითითებულია, რომ სათესლე მასალას კომპანია უკრაინიდან შემოიტანს. ჯამში აგროპროდუქტების მართვის ცენტრი 58.000 კილოგრამ ნივრის ბოლქვებს შეიძენს. ნივრის სათესლე მასალა კი აჭარის მაღალმთიანეთში ფერმერებს დაურიგდებათ. მოკლედ ასეთი ამბები იყო ბიზნეს სიახლეების ნაწილში გასული უქმეების შედეგად. ახლა ვნახოთ, როგორ შეხვდა უქმეებს და არა მხოლოდ უქმეებს, ორ შეფეთილას ეროვნული ვალუტა.
ეროვნული ბანკის ინფორმაციით პარასკევის ვაჭრობა ლარი დოლარის ქულისთვის 2 ლარი და 40 თეთრია. რაც შეეხება ევროს, მისი კურსი 2 ლარი და 98 თეთრია. 59 თეთრი ღირს 1 ლირა და ფუნტი შესაძენად კი 3 ლარი და 45 თეთრი დაგჭირდებათ. დიდი ალბათობით გადამსვლელ პუნქტებში მიმდინარე გარკვეული კორექციის გამო შესაძლოა ლარმა დღეს 41 მაქსიმუმ 42 თეთრიანი ნიშნული დააფიქსიროს. არც ამაშია პრობლემა. წინა კვირას კი საქართველოს საფონდო ბიჟაზე არც ერთი გარიგება არ განხორციელებულა, არც ეროვნულ და არც უცხოურ ვალუტაში. ეთქობა აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულებს აღნიშნავდნენ, ისე არც მანამდე იკლავდნენ დიდად თავს. თუმცა ერთი გამონაკლისი მაინც მოხდა და არასაბიჟო გარიგებების დროს ერთი აქცია გაყიდა სააქციო საზოგადოება M-კვადრატი უძრავმა ქონებამ 1026 დოლარად. სხვა მონაცემები კვლავ უცვლელია. საბაზრო კაპიტალიზაციიდან დაწყებული დამთავრებული იგივე ინდექსის თემით 3.63 მილიონი და საფონდო ბირჟის ინდექსი, ანუ საუბარია GSX-ზე 217 პუნქტი. რაც შეეხება სიახლეებს, 12 აპრილს სააქციო საზოგადოება ოქსინომ და სააქციო საზოგადოება საქშენ მეცნიერებამ აქციონერთა კრება გამოაცხადეს, სადაც სხვადასხვა მიმდინარე საკითხებიც განიხილეს, 2017 წელს შეაჯამეს, სამეთვალყურეო საბჭოს წევრებიც აირჩიეს. ასევე შეგახსენებთ კიდევ ერთხელ მარტში საქართველოში დეფლაცია დაფიქსირდა. სტატისტიკის სამსახურის მონაცემებით მარტში წინა თვესთან შედარებით ინფლაციის დონემ საქართველოში 0.4% შეადგინა, ხოლო წლიური ინფლაციის დონე 2.18%-ზეა. ინფლაციის ტემპის შემცირება საქართველოში წლის დასაწყისიდან დაიწყო. შედარებისთვის თებერვალში საქართველოში ინფლაცია 0.2% იყო, ხოლო წლიური ინფლაცია 2.7%. ამავე პერიოდში ინფლაციის მაჩვენებელი საქართველოს ძირითად სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებში შემდეგი გახდა: აზერბაიჯანში 4.1%, სომხეთში 3.3%, თურქეთი 10.3%, რუსეთი 2.2%. აი, ამოანათა ჩვენი სავაჭრო პარტნიორების მაჩვენებლებმა ინფლაციაზე, ახლა სრულად ნახავთ უკვე ეკრანზე. და როგორც გითხარით, აზერბაიჯანი 4.1%, თურქეთი 10.3%, უკრაინა 14%, ჩემო ბატონო, აზერბაიჯანი 4.1% და რუსეთი არის 2.2%-ზე. ესეთი სიტუაცია გვაქვს, მე მგონი არ გამომჩა არავინ, ნუ სომხეთი თუ გამომჩა, სავატანე მაპატია 3.3%, ხო, 3.3%. ესეთი კარგი რიმაინდერები მოყავს. წლის ორ თვეში ევროზონაში, მოდით საერთო სიტუაციას ვნახოთ ინფლაციასთან დაკავშირებით, მაჩვენებელი იყო 1.1%, ხოლო შეერთებულ შტატებში კი 2.2%. კარგი, გადავიდეთ ამინზე, რომელსაც არ ვიცი მე, ეთქობა ისეთ ჭარბოვალიანობაში მოხვდა ამ ბოლო სამი დღის გადამკიდერო. აი ეს ხა ამ აპრილმა დემურ მე ვერ გავიგე პირადად, ჰა, ბესო. რაც მე მგონი ძალიან ვალშია ეს ამინდი. ემან კრედიტ ინფოში არ მოხდეს და არ გააშაონ, თორე მე რა უშველის, მაგას ვერაფერი ვერ უშველის, მე ვერ ძოძიკა და ვერ ჩორნა, ხო და მოდი ახლა იქნება ანამუშველო სამამბავს, გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციებს გადავხედოთ, რა ხდება, როგორი ამინდი იქნება საქართველოში დღეს და მთელი კვირის განმავლობაში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდზე გავლენა რომ მქონდეს ამ სტუდიაში ზოგიერთებისათვის სამწუხაროდ სულ იქნებოდა 30 გრადუსზე მეტი, მაგრამ ასე არ არის, გიორგი, ვერ გამომდის. აი მთელი კვირის განმავლობაში, მთელი კვირის პროგნოზს რაც შეეხება, გეტყვით რომ რამდენიმე დღეში წესი ცოტათი უფრო მეტად უნდა დათვეს, მაგრამ ჯერჯერობით მაინც შედარებით დაბალ ტემპერატურას ვეგუებით, ესეც იყოს, რა ვიცი, ვალის ხარჯზე. გარემოს ეროვნული სააგენტო კი გვატყობინებს, რომ ამინდი იქნება სამხრეთ რაიონებიდან გადმონაცრებული თბილი ჰაერის მასებით განპირობებული, დასავლეთ საქართველოში კი დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმართება.
წარმატებს. უნალე ქო ამინდი გველოდება ზოგან აღმოსავლეთის მიმართულების ქარიქროლებს 10-15 მეტრი წამში, ეს არც ისე ბევრია. დასავლეთ საქართველოში კი დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს და დღის პირველ ნახევარში ზოგან ხანმოკლე წვიმაც დაფიქსირდება, შესაძლოა იყოს ნისლიც. იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი 8-13 მეტრი წამში. სოხუმში 18 გრადუსი იქნება, ხო, თითქმის ყველა ქალაქში უმეტესად უნალე ქო ამინდი გველოდება. ბათუმში 17 გრადუსი დაფიქსირდება, ქობულეთში ასევე 17 გრადუსი იქნება და ფოთში 19 გრადუსს ველოდებით. ქუთაისში 20 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ზუგდიდში 19 გრადუსი იქნება და ოზურგეთში 21. ონში დღის განმავლობაში იქნება 14 გრადუსი მაქსიმუმ, ისევე როგორც გორში, სხვათაშორის. ცხინვალში კიდევ 1 გრადუსით ნაკლები, 13 გრადუსია მოსალოდნელი. მარნეულში დილის საათებში შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა და ნისლი, მაგრამ ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 15 გრადუსი. ანუ არც ისე განსაკუთრებული სიცივე სხვა ქალაქებთან შედარებით. რუსთავშიც ანალოგიური ამინდი იქნება, დღის განმავლობაში დილით ცოტა იწვიმებს და მერე მაქსიმალური ტემპერატურა 15 გრადუსს მიაღწევს. ახალციხეში 17 გრადუსი დაფიქსირდება, აქ უმეტესად უნალე ქოთ ჩაივრის დღე, ისევე როგორც ბორჯომში, ოღონდ აქ 15 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა. ბაკურიან შედარებით ცივა და 8 გრადუსი იქნება, ახალქალაქში 12. სტეფანწმინდაში დღის განმავლობაში მხოლოდ 5 გრადუსი დაფიქსირდება და რაც შეეხება თელავს, აქ დღის პირველ ნახევარში ხანმოკლე წვიმას ელოდებიან, შესაძლოა ეს ნისლის ფონზეც იყოს და 13 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. დედაქალაქში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, დილით წვიმს, თუ გარეთ გაიხედავთ, ცირედით, მაგრამ მაინც ნისლიც არის ცოტა, სუსტი ქარის იქროლებს და მაქსიმალური ტემპერატურა მხოლოდ 14 გრადუსი იქნება. ესე იგი, საკმარისი იყო სიტყვა ცავატანე მეხსენებინა. ხო, ატყდა და ამბავი. არის კალიფორნიიდან ჩემი მეგობარი მამუკა გრიგოლია, პარიზიდან ჩემი მეგობარი რომა ბადალიანი, რომელიც დედიკოსაც ხვალ 80 წლის თავში გადარეულია საეთერო. აი მათი ჟღურტული მე არ ვიცი, გაყვება ალბათ მთელი დღის განმავლობაში. მე მგონი შორაზე არ უსიამოვნია და ასე. ასტვა ძინჩუ ჰამარ. გავიდეთ რეკლამაზე, ხახო, ბარაკას გისურვეთ. ბარაკას ჯამთელად იყავით, ყველაფერი დანარჩენისთვის Mastercard-ი და Visa იქონიეთ ჯიბეში სავსე. საქართველოში Huawei P20-ის გაყიდვა ოფიციალურად დაიწყო. დღეიდან უკვე ციფრული ტექნიკის მაღაზიათა ქსელ Zoomer-ში Huawei P20-ის და P20 Lite-ის ყიდვა შესაძლებელი. ამ ფაქტთან დაკავშირებით Zoomer-ი მომხმარებელს Huawei P20-ის და P20 Lite-ის smartphone-ებზე აქციასაც უმზადებს. დეტალები კი ნინი ლონგურაშვილის სიუჟეტში უნდა ვნახოთ. ცოტა ხნის წინ სოფლიოს Huawei-მ ახალი P-სერიის smartphone-ები წარუდგინა. წელავე წლებამდე P-სერიას წარმოადგენენ P20, P20 Pro და P20 Lite. აღნიშნული smartphone-ები სხვადასხვა საფასო კატეგორიაში არიან წარმოდგენილები. საქართველოში P20 სერიის გაყიდვა დღეიდან 16 აპრილიდან არის დაწყებული. დღესდღეობით ჯერჯერობით გაყიდვაშია P20, რომელიც იდეალური დიზაინით გამოირჩევა, აქვს პრემიალური ხარისხის კორპუსი. შუშა არის ეს მთლიანად. Huawei P20 Lite წარმოდგენილი არის სამფერში, არის შავი, ცისფერი და ვარდისფერი. სამივე ფერს აქვს იდეალური დაფარვა, შუშის კორპუსი, პრემიალური ხარისხი და შეგვიძლია ჩვენც თამამად თქვა, რომ ხელში კარგად ჯდება, არის მსუბუქი, რაც smartphone-ისთვის ერთ-ერთი დამახასიათებელი, კარგი დამახასიათებელი თვისება. რაც შეეხება Huawei P20 Lite-ს, სახელის გეუბნება, ეს არის P20-ის ბიუჯეტური ვერსია. ვიზუალს ფაქტურად იმეორებს P20-ის ვიზუალს, თუმცა ამ შემთხვევაში მონაცემების შედარებით შემცირებასთან გვაქვს საქმე. ამ საფასო კატეგორიისთვის აქვს 4 მეგი კამერა, რაც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ გადავიღოთ პორტრეტული რეჟიმის ფოტოები საკმაოდ ძალიან კარგი ხარისხის. კომპანია Huawei P-სერიის ახალი smartphone-ები წარადგინა, რომლებიც გარდამავალი ფერების მქონე ზედაპირით გამოირჩევა. smartphone-ის მთავარ მახასიათებელს კამერა განსაზღვრავს, რომელიც ყველაზე მაღალი პიქსელების რაოდენობით და განვითარებული Leica-სთან შემუშავებული კამერის სისტემით გვაძლევს შესაძლებლობას გადავიღოთ მეტად ლამაზი, ნათელი, მკვეთრი და დეტალებზე ორიენტირებული ფოტოები.
და Huawei P20 ყველაფერში, ყველაფერში არის ჩვენთან, ვინ თუ არა ეთომერებაშულა, Zoomer-ის მარკეტინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელმა გვაზიარა უკვე ამ სიახლეებს. ჯერ ხელთუქმნელია ჩემგან ეს ამბავი, მაგრამ სულ მალე ვეზიარები, დარწმუნებული ვარ დილამშვიდობისათვის. დილამშვიდობის, მოგესალმებით, მოგესალმები ჩვენთან. მადლობთ, რომ ხართ ჩვენთან ერთად. აბა, ახლა გითხარით და გავაკეთოთ შემდეგნაირად. Titeo P20-ში შეგიძლია გავაკეთო პრეზენტაცია და თან მე გადმომაწოდე. მეანას გადავაწოდე. ჩინური წარმოებელია, თავდაპირველად ბაზარზე შემოსვლისას ცოტა პრობლემები ჰქონდა პოზიციონირებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ სამწუხაროდ ცოტა სხვა რამესთან ასოცირებული, ჩინური კლიშესთან ჰქონდა საქმე, მაგრამ დარწმუნებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის თანამედროვეობის ერთ-ერთი ყველაზე ინოვაციური, მაღალტექნოლოგიური კომპანია, რომელიც R&D-ში, research and development-ში საკმაოდ დიდ თანხებს ხარჯავს და მისი ყოველი ახალი მოდელი არის გამორჩეული, არის დახვეწილი და გაუმჯობესებული მისი წინა ვერსიისგან. Huawei-ს რამდენიმე სერია აქვს, ერთ-ერთი არის ეს P-სერია და P-სერია თავიდანვე ტრადიციულად გამორჩეული იყო აქცენტით ფოტოგრაფიაზე. ვისაც მობილური ფოტოგრაფია უყვარს, მან ძალიან კარგად იცის, რომ Huawei P-სერიაში ყოველთვის იპოვის მისთვის საინტერესო smartphones. P20 27 მარტს იყო P-სერიის ახალი P-სერიის P20 სერიის პრეზენტაცია. წარმოადგენს P20, P20 Pro და P20 Lite. P20 Pro-ს გაყიდვები სავარაუდოდ კვირის ბოლოდან დაიწყება. დღესდღეობით კი შესაძლებელია P20-ის და P20 Lite-ის შეძენა. ახლა თვითონ უშუალოდ smartphone-ებზე რომ დავიწყოთ. ეს არის P20 Lite, ვარდისფერი. ეს არის შავ ფერში წარმოდგენილი, ნუ ეს P20 ამ შემთხვევაში და იგივე ფერი ია გვაქვს ვარდისფერი და არის ცისფერი, ანუ ესეთი ფერებია ახალგაზრდული, ხო, ან ეს უფრო რა თქვათ, ბიუჯეტურია და თან გათვლა არის ბიუჯეტურში რას გულის ხო ბიუჯეტურში საფასო კატეგორიიდან გამომდინარე 95 ლარი ღირს ეს smartphone-ი. აქვს ძალიან კარგი მონაცემები, 2 მეგი კამერა, ნუ ხელში როგორ კარგად ჩდება, მსუბუქია ძალიან, თვითონ ზომაც ისეთია რა? კი, აი თვითონ ძალიან კომფორტულია. შეგრძნების თვალსაზრისით ხომ არ გაწუხებს ხელში რომ გიკავია. User friendly-ა ძალიან, მორგებულია მომხმარებელზე. ორი ხელითაც მარტივად შეგიძლია შეასრულო. ეს ტელეფონი მომეცნებიო. ეს light version-ი აღარ არის, ეს არის ის Huawei-ის P20 არის ეს. თვითონ კამერას რაც შეეხება, აქაც ნუ აღნიშნეთ 2 მეგი კამერა, ელემენტი აქვს. ხარიცხი ნახე. კი, ძალიან მაღალი გარჩევადობა, იმის მიუხედავად რომ ეს არის light version-ია, ძალიან მაღალი გარჩევადობის ფოტოებს იღებს და ამ შემთხვევაში Leica-ს კამერას არ ხვდებით light version-ში. Leica კამერა აქვს P20. Leica არის ლინზების მწარმოებელი კომპანია. ეს პორტრეტ რეჟიმია. კი. რომელიც ფოტოაპარატებისთვის იღებს ამზადებს ლინზებს. რომელიც ფოკუსს აკეთებს, ანუ ეს პორტრეტ რეჟიმის კამერა უკანა მხარე არის გაბლარული, არ ვიცი რამდენად გამოჩდება ფოტო როგორი გამოვიდა, მაგრამ ხარისხით ნამდვილად არ ჩვეულებრივი. P20 რაც შეეხება, P20 აბსოლუტურად სულ სხვა საფეხურის ტელეფონია, ასე რომ ვთქვათ, ეს არის მობილური ფოტოგრაფიისთვის სავარაუდოდ მე ვიტყოდი რომ კონკურენტოა დღესდღეობით. ნებისმიერ ფლაგმანს შეგვიძლია ისა გაუწიოს. კი. წელს ეტო მიშლება თუ გამოდის რომ საფასო სეგმენტიდან გამომდინარე, როცა ფასი არის საკმაოდ დემოკრატიული, იგი აბსოლუტურად არაადეკვატურია იმ ტექნიკურ პარამეტრებთან, რაც რეალურად ეს არის თავალი კონკურენტული უპირატესობა. ხო, უფრო მეტ ბენეფიცი იღებ და უფრო მეტ ფუნქციას იღებ Huawei-ის შემთხვევაში. ალბათ ფასი ჩვენთან ის გაგება რომ ფასი ხშირად ხარისხთან შეიძლება პირდაპირ არ ასოცირდებოდეს, განსაზღვრებული ძირითადად იმით რომ კომპანია არის ახალი, ანუ ტელეფონი
smartphone-ებს უშვებს რამდენიმე წელი არის ბაზრის არც ან სოფლიო ბაზრის არც ერთი წელს იკავებს, მაგრამ მზარდი არის, იმიტომ რომ რაღაც 2017 წელს 25%-იანი ზრდა ჰქონდა თვითონ Huawei-ის 2018 წელს ჯერ არ ვიცი, მაგრამ ანუ სწრაფად მზარდია სწორედ იმ მონაცემებიდან გამომდინარე, რომელიც მას აქვს ფასთან შესაბამისად. მე ვეღარ დავამთავრე წერღანი. კიდე არაფერიკით. ვერ დავამსრულე რომ მობილური ფოტოგრაფები წელს ამ smartphones P20 და P20 Pro-ს მისცეს საუკეთესო შეფასება. არის ესეთი ცნობილი საიტი DVXO, სადაც 104 ქულით შეაფასეს P20 და 110 ქულით P20 Pro. ანუ აღიარებულია ამ საკმაოდ მაღალკვალიფიციური ფოტოგრაფების მიერ, ეს არის უკონკურენტო smartphone ფოტოგრაფიაში. კიდევ ერთი მახასიათებელი, რომელიც smartphone-ისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ხოლმე, ეს არის ელემენტის გამძლეობა, რომელიც დარწმუნებული ყველა smartphone-ის მომხმარებლისთვის განსაკუთრებულ პრობლემად რჩება და მუდმივად ბანკებით, ანუ დაენერგო ბანკებით და ამ შემდეგ მომარაგებლები ყველგან შეფასების მაძიებლებია. მე ვიტყოდი, რომ შეიძლება შეელიო საოპერაციო სისტემას იმ კომფორტის გამო, ვიცნობ მე მაგალითად თუ რამდენიმე ადამიანს, რომელიც ელევა საოპერაციო სისტემას მიუხედავად ძალიან ედიქტით თემებისა. Вот батарея იყოს მწყობში და ერთი დღე მაინც გაგვიძლოს და არ დადიოდნენ ჩარჯერებით და ჩერნობილებით და ასე რაღაცებით ძინა უკან. მოკლედ Huawei-ზე ზღანაც აღნიშნე რომ ძალიან ორიენტირებული არიან განვითარებაზე, ბევრ ფულს ხარჯავენ ინოვაციებში. ერთ-ერთი ისეთი კომპანია შეიძლება ვთქვათ, რომელიც უსმენს მომხმარებელს და ბაზარს იკვლევს ზუსტად მიაწოდოს ის, რაც უნდა. და დღესდღეობით ვიცით, რომ smartphone-ების ბაზარზე არსებობენ გაბატონებული ლიდერები, გაბატონებული კომპანიები, რომლებიც ბრენდის ხარჯზე ყიდიან ახალ-ახალ smartphone-ებს, მაგრამ არის Huawei და არიან სხვა წარმოებლებიც, რომლებიც ცდილობენ დაინახონ რა გეფები არის მომხმარებელში, რა საჭიროებები აქვს მომხმარებელს, რომ ზუსტად ის მხარე დაამუშავონ და ამ ადგილას დაარტყან მომხმარებელს. ამ შემთხვევაში Huawei-ის ბატარეები ამის ნათელი გამოვლინება. 3000 მილიამპერი აქვს Huawei P20 Lite, რაც იმას ნიშნავს, რომ დღის მანძილზე ძალიან სრული დატვირთვის შემთხვევაში თამამად ვიმუშავოთ, ვიყოთ მშვიდად და არ ვეძებოთ, სად არის შტეფელი, სად არის ჩემი გარდამტენი შანსი მე თავში, როცა აღმოჩნდა, რომ განსაკუთრებული აქციები იქნება მომხმარებლებისათვის, რას ნიშნავს ეს და რას გულისხმობს, იმიტომ რომ ყველაფერი კარგია, როცა ყვებით, მაგრამ რა მნიშვნელოვანია მომხმარებლისათვის მაინც ის შეღავათი, რომელსაც შეიძლება გაყიდვებთან დაკავშირებით, როდესაც იწყება გაყიდვები, ყოველთვის არის ხოლმე საჩუქრების შეთავაზები, თან ჩვენი კომპანია იმით გამოირჩევა, რომ ყოველთვის ვცდილობთ რამე განსხვავებული შევთავაზოთ მომხმარებელს და რეალური სარგებელი დავანახოთ არჩევანის გაკეთებისას, სად იყიდოს smartphone-ი. ჩვენს ქსელში მომხმარებელს შეუძლია P20 Lite-ისას შეძენისას საჩუქრად მიიღებს Huawei Bluetooth Dynamics, ხოლო P20-ის შეძენისას 360 გრადუსიან კამერას. ძალიან ისეთი საინტერესო დივაისია და მომხმარებლები ძალიან ისიამოვნებენ ამ საჩუქრით. ორივე საჩუქარი თავის მხრივ საკმაოდ ძვირადღირებულია და ამ შემთხვევაში შენაძენის დროს კი უფასოდ, კი შეიძლება რაღაც მომენტში დაენანოს კიდეც მომხმარებელს ამ დივაისში თანხის გადახდა. ამ ტელეფონთან შეძენის შემთხვევაში კი ძალიან საინტერესო და როგორც ღირებულ საჩუქარს იღებენ ისე და ახალ-ახალი გამოცდილებების ახალი smartphone-ის გამოყენების შესაძლებლობა, დატესტვის შესაძლებლობაზე ეკრიბათ ეს ყველაფერი. მონახეთ, რომ ტრადიციულად როცა ახალი ვთქვათ შემოთავაზება გვაქვს მომხმარებლებისთვის, კიდევ რა შეთავაზებები აქვს ზუმერს Android-ის გამოყენებაში და ზოგადად კომპანიის შესახებ მოგვიყევით რამდენიმე სიტყვა, დღეს რამდენი ფილიალით ხარ წარმოდგენილები, როგორ აპირებთ განვითარებას და ასე შემდეგ. კი ბატონო, ზუმერი უკვე 8 წელი არსებობს ქართულ ბაზარზე. გასულ წელს შეგვისრულდა 8 წელი. კომპანია აქტიური ზრდის პროცესშია ახლა. გასულ კვირას გავხსენით თელავში
კახეთის რეგიონში პირველი ფილიალი და წელსეს როგორც წელს არის პირველი ფილიალი ზუმერისთვის პირველი ახალი ფილიალი. ამ ეტაპზე გეგმაში გვაქვს East Point-ის ფილიალის რეორგანიზაცია. East Point-ის ფილიალი შაშან ზაფხულში გაიხსნა, მაგრამ მაღალი მოთხოვნიდან გამომდინარე ხდება ამ ფილიალის გაფართოვება, როგორც როგორც პროდუქციის დივერსიფიცირების თვალსაზრისით, ისე ვიზუალური თვალსაზრისითაც. ხოლო სმარტფონებს არ ყიდით თქვენ ზუმერში, სხვადასხვა არჩევანია და რა მიმართულებები არის და ამ მიმართულებების გამრავალფეროვნება სხვა რაპირებთ? ჩვენთვის ერთ-ერთი ძლიერი მხარეა ბიზნეს იუნიტი არის სმარტფონების მიმართულება, თუმცა გვაქვს ასევე წარმოდგენილი და რაზეც შეგვიძლია ვთქვა, რომ მომხმარებლისთვისაც საინტერესო მიმართულება არის. ეს არის ლეპტოპები, ფოტოაპარატების ძალიან ფართო ასორტიმენტი გვაქვს ჩვენ, ასევე მობილური აქსესუარები, აუდიო სისტემები და ასე შემდეგ, ანუ საკმაოდ დივერსიფიცირებული პროდუქცია გვაქვს. ყველაზე მეტად რის მიმართ აქვს ინტერესი მომხმარებელს? მომხმარებელთან ჩვენი კომპანია ასოცირდება სმარტფონებთან დაკავშირებით, ანუ სახელდანაც გამომდინარე პირდაპირ კავშირშია. თან შემიძლია თამამად თქვა ის რომ სმარტფონების კატეგორიაში ყველაზე კარგი და მრავალფეროვანი ასორტიმენტი ჩვენს ქსელშია. სხვადასხვა საფასო შეთავაზებები, სხვადასხვა კატეგორიებით. და ყველაზე, როგორ ვთქვა, კარგი და ღირებული შეთავაზება. ხარისხიანი და მრავალფეროვანი. ხარისხიანი და მრავალფეროვანი, კი. როდესაც ჩვენთან ხდება თუნდაც ახალი პროდუქციის შემოსვლა, თუნდაც აქციის დაგეგმა, რეალურად ყოველთვის ისე იგეგმება, რა უნდა მომხმარებელს, რატომ მიიღებს, კი, ფასზე ორიენტირებული, თუნდაც ის საჩუქარი საჩუქარი არასდროს არ არის საჩუქრისთვის, რეალურად რაში გამოიყენებს ის საჩუქარს და რა ბენეფიტს მიიღებს მომხმარებელი. ყოველთვის ამ ხრიდან ვცდილობთ ხოლმე, რომ შევფუთოთ ესა თუ ის. ეს წარმატებები თქვენ პირადად და ზუმერს. ძალიან დიდი მადლობა და ხელოდებით ხშირად, რომ ესეთ საინტერესო ამბები დაუტესტოთ, სელფიებიც გადავიღოთ, რომელსაც ჩვენ Instagram გვერდზე ავტვირთავთ, რომ სულ მალე ნახავთ ამ ამბავს. მადლობა ეთომ ერაბაშვილს, ზუმერის მარკეტინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელს. გავიდეთ მოკლე რეკლამაზე და სულ მალე დაგიბრუნდით დაბით ბიზნესის და ეკონომიკის სიახლეებით. Microsoft-მა არდის დავა მოუგო და კომპანიას $200,000-ზე მეტის ჯარიმა დაეკისრა. შრომის ინსპექტორები ობიექტებს წლის ბოლომდე შეამოწმებენ. წვანი საფარის გარეშე დარჩენილ თბილისში კი გამოსავალი ვერტიკალური გამწვანებაა. ასეთია ბიოლოგიის მეცნიერებათა დოქტორის პოზიცია და რჩევა შესაბამის სამსახურებს. სულ რამდენიმე წუთში უფრო ვცლად. ვიდეო ჯგუფში, რომელიც მაისის ბოლომდე ორ კომპანიად გაიყოფა, რომან PPS არჩელს უსაფუძვლოს უწოდებენ. ჯგუფში ამბობენ, რომ $995 მილიონამდე სარჩელზე ინვესტორებს ჯერ კიდევ 26 მარტს აცნობეს და მათთვის განმარტებებიც გააკეთეს. ამ განმარტებაში კი წერია, რომ ბიჯეო სარჩელს უსაფუძვლოდ მიიჩნევს და გეგმავს აქტიურად დაიცვას ინტერესები. არც ბიჯეო ჯგუფში და არც მასთან აფილირებული პირები არაპირებენ ამ პრეტენზიებისათვის რაიმე სახის რეზერვების შექმნას. ამასთან საქართველოს ბანკი ამ დროისათვის იმყოფება პროცესში და ითხოვს კიდევ ერთ საქმეზე, რომ PPS-ა და მასთან აფილირებულ მხარეთა მიერ ბადაგასული $20 მილიონი დაფარვას ნათქვამია ბიჯეო ჯგუფის მიერ ინვესტორებისათვის მომზადებულ ანგარიში. Microsoft-მა არდის დავა მოუგო კომპანიას $200,000-ზე მეტის ჯარიმა დაეკისრა. Microsoft-მა სადაზღვაო კომპანიას სასამართლოში მოუგო ეს საქმე. საქმე ეხება კომპანიის მიერ არალიცენზირებული პროგრამული უზრუნველყოფით სარგებლობას. Microsoft-ში BMG-ს განუცხადეს, რომ სადაზღვაო კომპანიას მათგან რამდენიმე გაფრთხილება მიუვიდა, თუმცა კომპანია მორიგებაზე არ დათანხმდა და საქმემ სასამართლოში გადაინაცვლა. თავად Microsoft-ის იურისტი კახა შარაბიძე კი განმარტავს, რომ თბილისის საქალაქო სასამართლომ არდის $210,000-ზე მეტის ჯარიმა დააკისრა. იურისტი ვარაუდობს, რომ სადაზღვაო კომპანია პირველი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილებას შემდგომ ინსტანციებში გაასაჩივრებს. მოდავე მხარე ვაშინგტონში რეგისტრირებული Microsoft-ის დედა კომპანია გახლავთ. Microsoft-ში ამბობენ, რომ საქმე საქართველოსთვის სტანდარტულია, რადგან საკმაოდ ხშირია შემთხვევები, როდესაც კომპანიები არალიცენზირებულ პროგრამულ უზრუნველყოფას იყენებენ. ამასთან განმარტავენ, რომ ბოლო ერთ წელში მნიშვნელოვნად შემცირდა არალიცენზირებული პროგრამული უზრუნველყოფის
გამოყენების შემთხვევები. მიზეზად კი კომპანიისათვის შეღავათიანი შეთავაზებები სახელდება. რაც შეეხება არდის პასუხებს, მათ მიმართვის მიუხედავად მედიისათვის განმარტების გაკეთება არის სურვეს. Შრომის ინსპექტორები ობიექტებს წლის ბოლოდან შეამოწმებენ. ჯანდაცვის სამინისტრომ იმ სექტორების ნუსხა შეიმუშავა, რომელზეც შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონის მოქმედება გავრცელდება. საუბარია 11 სექტორზე, რომელშიც შედის როგორც მშენებლობა, მრეწველობა, მეტალურგია, ნავთობისა და გაზის მოპოვება, ისე ქიმიური მრეწველობა, ტრანსპორტი და რადიაციულ გამოსხივებასთან დაკავშირებული საქმიანობა. ჯანდაცვის სამინისტრო შრომის და დასაქმების პოლიტიკის დეპარტამენტის ხელმძღვანელი ამბობს, რომ ნუსხა უკვე გადაგზავნილია სოციალურ პარტნიორებთან და მას შემდეგ, რაც დოკუმენტი შეთანხმდება, ინსპექტირების შესახებ კერძო სექტორ შესაბამისი პროცედურების გავლის შესახებ ეცნობება. ხოთ შევახსენებთ კომპანიებს თქვენი ეთერის საშუალებითაც ამ საშუალებითაც შეგვიძლია გამოვიყენო დარეგისტრირდნენ შემდგომ ამ შესაბამის ამ საქმე ეკონომიკურ საქმიანობათა რეესტრში რომელიც მიეკუთვნება მძიმე მავნე და საშიშ პირობებიან სამუშაოებს და შემდგომ დავიწყებთ უკვე შერჩევითი კონტროლის საფუძველზე ამ მონაცემთა ბაზაზეც გვექნება დავიწყებთ უკვე შემოწმებას პირველ რიგში აი ამ სექტორში სავარაუდოდ არის 11 სექტორი. ამ სექტორში შედის მშენებლობა, მრეწველობა, მეტალურგია, ნავთობის და გაზის მოპოვება, ქიმიური მრეწველობა, ასევე ტრანსპორტი. დასაჯგერენაიეს განმარტებით იზრდება შრომის ინსპექტირების რაოდენობა, ასევე დაგეგმილია ინსპექტორების შესაბამისი აპარატურით აღჭურვაც. კონკრეტულად კი ეგრეთ წოდებული ბოდი კამერებით. ჯანდაცვის სამინისტროში ამბობენ, რომ ეს გამჭვირვალეს გახდის ინსპექტირების პროცესს და ყველა ინსპექტირება, რომელიც იქნება გეგმიური თუ დაუგეგმავი, ჩაწერილი იქნება და შესაბამისი სოფტის პროგრამის გზით ცენტრალურ ბაზაში ასახული. იმისთვის, რომ არ მოხდეს გარკვეულწილად მისი დაკორექტირება, ამ დროისათვის ჯანდაცვის სამინისტროს 25 ინსპექტორი ხავს. ელზა ჯგერენაი ამბობს, რომ დაგეგმილია მათი 15-ით კიდევ გაზრდა. ჯამში უწყობა ახლო მომავალში სისტემის 80 ინსპექტორი დაკომპლექტებას აპირებს. ჩინეთის ტრანსპორტის მინისტრი საქართველოს პირველი ვიცე-პრემიერის ეკონომიკური ბრადი განვითარების მინისტრის შეხვედრაზე აღნიშნავს, რომ საქართველო აქტიურად მუშაობს პარტნიორ ქვეყნებთან ერთად ტრანსკასპიური საერთაშორისო სატრანსპორტო მარშრუტის, იგივე შუა დერეფნის განვითარებაზე. ამ საერთაშორისო მარშრუტის მეშვეობით კი 2015 წლიდან ჩინეთიდან სარკინიგზო საკონტეინერო გადაზიდვები ხორციელდება. შემუშავებულია გამჭოლი ტარიფი სრულ მარშრუტზეც. მოითხოვეთ ჩინეთის როგორც ცენტრალური ხელისუფლებიდან ასევე ადგილობრივი ხელისუფლებიდან ტრანსკასპიური სატრანსპორტო მაგისტრალის იგივე შუა მაგისტრალის პოპულარიზაცია, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ მოვახდენთ ჩვენი შესაძლებლობების პოპულარიზაციას გარკვეული პროვინციების მიმართულებით. ამავდროულად ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, რომ ჩინეთის ხელისუფლებამ განიხილოს ფინანსური მხარდაჭერა აღნიშნული კორიდორის და იმ ტვირთების, რომელიც ამ კორიდორში არის მოსაზიდი. საპარტნიორო ფონდის კაპიტალში ცვლილებებია საქართველოს მთავრობის განკარგულებით ქონების მართვის აგენტომ სახელმწიფო საკუთრებაში არსებული არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთები გადასცა. საუბარია ოზურგეთის მუნიციპალიტეტებში, დაბაურეკში და ნატანებში მდებარე 6560 კვადრატული მეტრის მიწის ნაკვეთებსა და საჩხერეში ფეიქრების ქუჩაზე მდებარე 1086 კვადრატული მიწის ნაკვეთის გადაცემაზე. საპარტნიორო ფონდის კაპიტალში ცვლილებების შესახებ ინფორმაცია საკანონმდებლო მაცნეში უკვე ასახულია. ქონების გაცვლის საფუძველი კი მისი საქართველოს რკინიგზისათვის გადაცემა გახდა. მწვანე საფარის გარეშე დარჩენილ თბილისში გამოსავალი ვერტიკალური გამწვანება. ასეთია ბიოლოგიის მეცნიერებათა დოქტორის პოზიცია და რჩევა BMG-ს დახმარებით შესაბამისი ორგანოებისათვის იმისთვის, რომ ჟანგბადის წყარო ქონდეს. ნინო გოცაძე ამბობს, რომ 20 კვადრატული მეტრი ვერტიკალური განაშენიანება ზუსტად იმ ჟანგბადს მოგცემს, რასაც ერთი ზრდასრული ხე. მისი თქმით, ახლა დარგულ ნერგებს 20-25 წელი სჭირდებათ, რომ მწვანე ფუნქცია სრული დატვირთვით შეასრულონ. ამ პერიოდის დადგომამდე კი უმჯობესი იქნება, თუ თბილისში შენობები და ფასადები ტოპიარული მცენარეებით დაიფარება, რაც დედაქალაქში დაბინძურებული ატმოსფერული ჰაერის ფილტრის ფუნქციასაც შეასრულებს. დედაქალაქში ერთ სულ მოსახლეზე კრიტიკულად მცირე გამწვანებული ტერიტორია მოდის. 2000 წლების დასაწყისში ერთ სულ მოსახლეზე 4.5 კვადრატული მეტრი გამწვანებული ტერიტორია იყო, მაშინ როცა განვითარებულ ქალაქებში ეს მაჩვენებელი 20-50 კვადრატული მეტრის ტოლია.
Մասախլովաշի ճանսաղից խորոպիս ձեսիս դաներգույս միզնիտ իսան Սամգորիս ռայոնշիկի մարաթոնի կայի մարդար, ոմոսած սաց խորոպելի կոմպլեկսի դիրսի մասպինց լոպտամ։ Գարբենշի մոնածիլովաս ասոր մոծտ Վիրբինոտ մոմավլիսք են, ամսախոց ոդեպիտ իսնիս ռայոնշի մարաթոնի մոյցղոր ամոսած սացխորեբելմա կոմպլեկսմը դիրսմա ումասպինձլա, բերի գաբրիել Սալուսիս գամզիրի դան դիրսի սուբնամդե գզա ասոր մծտայատամդ չու են մումավոլշից կավոգրծել էպտիմ ծղավուսի ակտիովեպիս պխարդաչ էրաս, ռատգան ուտ պիքրոպտրով ճանսաղից խորովիս ձեսի նամդուլատարիս գզա ճամրթելից արմատեպուլի մումավուլիսք են։ Կարմենչի կամարջուպուլի լաշաղոն խածե գաղթար ամլմած գարդամավալի թասիտը սպորտուլի կոմպլեկսիս գան էրցլիանի ուլի միտու աբոնի մենտի միղո։ Մետ լեպիտ սիգել լեպիտադը Սամախսորոսա չուկրաբիտ տաջիլտովդնեն մե որետա մեսամի ադգլզը գասուլի մոնածիլեպից։ Սպորտուլ ուղոնիս բաստա մխարուլի վիքևի թուղ շիրատիքև ասետի կարբեն է վիրած խել շեղուցքովս սպորտիս կանութարեպես ախալ գազած դեպշի։ Իսեն Սամգորիս ռայոնշիմ սկավսի տիպիս մաշտաբուրի մարաթոնի պիրվոլը չատարդա, խոնիս ձիեպիս օրգանիզատորը բիաց խադեմ են, ռո մարաթոնի խովելցլի ուր խասիաց մի իղեպստա ճանսաղից էսիս պրոպագանդիս միզնից դիրսմար, իստրոց մազալիան դիդի մադլովա, ասև է սխադասխով կոմպանիևը, որոմ չյենց ռայոնշի արիան, դա աղծ է սխադասխով սայինտերեսով պրիզավի չյանի ախալգազդեպիստույս, դա խոլազ եմ նիշնոլովանի ռացարիսրո Եմի լավդալի այնիս դղելանդիլ վիտիո բլոգշիկիտ խսմոգի ուղապիտ կինոթիատրը։ Ապոլոս եմ նամդուլ էտ գամուրջոլուծ էգլծ էր, ոգործ արկիտեկտորիս ասևը կինոմատոգրապիս իստորիս ատույս։ Մրուսի Իլան շիտովիս, ռոգորի իխով պիրվելի կինոթեատրեպի ձվել Սակարտուլոշի։ Դղեվան դել գադացեմ աշիվի, պիսա ուբրեպտ, Սակարտուլոշի պիրվել կինոթեատրը, շենոբա ապոլոզը։ Քարդուլի կինո Քարդուլի կուլտուրիս նացելի արիս։ Աձ էուկ է աստելից աձ է մետի խնիսցին Վասիլ ամաշուկալմա պիրվելի Քարդուլի կինոս գադաղեպը դայից ոկալակ բակոշի, դա չոն վիցիտրոմ ատասխա աստորմ
საქართველოში პირველი კინოჩვენება გაიმართა 1896 წლის 12 ნოემბერს თბილისში სათავადაზნაურო თეატრში. იმ დროს გაზეთი ვერია იუწყებოდა, რომ ჩვენება გაიმართებოდა ძმები ლუმიერების აპარატის მეშვეობით. სხვათაშორის თბილისი იმ დროს იყო ერთ-ერთი პირველი ქალაქი მთელ ევროპაში, სადაც გაიმართა ეს ჩვენება ქალაქ პეტერბურგისა და პარიზის შემდეგ. პირველი კინოჩვენება ღიაცის ქვეშ გაიმართა 1905 წელს მუშტაიდის ბაღში. 1910 წლისთვის თბილისში იყო ხუთიოდე დიდი კინოთეატრი, მათ შორის მინიონი, კოლიზეი, ლირა და აპოლო. კინოთეატრების უმრავლესობა იმ დროს მიხაილოვის პროსპექტზე, თანამედროვე აღმაშენებლის გამზირზე მდებარეობდა. თუმცა თბილისში იყო კიდევ ერთი ცნობილი კინოთეატრი, არფასტო, რომელიც მიხაილ არემიანს ეკუთვნოდა და მდებარეობდა თანამედროვე რუსთაველის გამზირზე. აღმაშენებლის გამზირისა და კარგარეთელის ქუჩის კვეთაზე მდებარე აპოლო საბჭოთა პერიოდში იწოდებოდა ოქტომბერი. 1990 წლიდან მას დაუბრუნდა ძველი სახელწოდება, თუმცა დღემდე ეს შენობა კერძო საკუთრებაში იმყოფებოდა და სამწუხაროდ დღეს ჩვენ მან არ გვაქვს კინოთეატრი. მიუხედავად იმისა, რომ აპოლო გაიხსნა 1909 წელს, სამუშაოების შენობის შიგნით გაგრძელდა მომდევნო 5 წლის განმავლობაში. ჩვენ ვიცით ისიც, რომ ამ ლამაზი შენობის მოხატულება შექმნილი იყო ჩეხი არქიტექტორების მიერ. ხოლო რაც შეეხება უშუალოდ შენობის არქიტექტორს, აქ ჩვენ გვაქვს დაუზუსტებელი ინფორმაცია და ერთ-ერთი ვარაუდის მიხედვით შეიძლება ყოფილიყო ლეოპოლდ ბილეფელდიც. დავაანონსე კიდეც, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია ეს ქართული ბიზნესისთვის და ეკონომიკისთვის, ეს არ არის მხოლოდ მედიის თემა. ქართული ბიზნესის თანამედროვე ისტორიებს შეაგროვებენ უკვე ამერიკული ანტრეპრენერის ქართველი გამომცემლებიც. აი ესეთი ძალიან მაგარი რამ არის უკვე წინა კვირიდან მოსული გაყიდვაში, მე შევიძინე ის, თუმცა პირველი ნომერი, რომელიც გასარჩევი თემაა და უმნიშვნელოვანესი თემა არის, ამისთვის უკვე გიორგი შარაშიძეს მასპინძლობთ. იგი ანტრეპრენერის მთავარი რედაქტორი და გამომცემელია. გიორგი, გამომშვიდობით. გამომშვიდობით, გიორგი. ძალიან მაგარი ამბავია და გილოცავთ მთელ საგამომცემლო სახლს, უოცავთ მთელ საქართველოს და მის ბიზნეს საზოგადოებას, საქმიან საზოგადოებას, მოდი ესე ვიტყვი, ვისაც აინტერესებს ეს ამბავი. მაგრამ ანტრეპრენერი არ არის მარტო საქმიანი საზოგადოებისთვის, სხვა мотиваციის შემქმნელია. რა არის ანტრეპრენერი? რა თქმა უნდა, პირველ რიგში მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენს ნაყურიცხოვან საქმიან აუდიტორიას. ანტრეპრენერი, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად სწორად აღნიშნე, არ არის მხოლოდ ბიზნესმენების ასე თქო ჟურნალი. ჩემი აზრით ეს არის ჟურნალი ყველასათვის. და ამიტომაც მე ვიღეთ გადაწყვეტილება, რომ ესეთი ცნობილი, მთელ მსოფლიოში ცნობილი ამერიკული ბრენდი საქართველოში შემოგვეყანა ადამიანებისთვის, ვინც უკვე არიან ბიზნესში, ადამიანები, ვინც დღეს აპირებენ დაიწყო ბიზნესი, ან თუნდაც ის ადამიანები, რომლებიც უკვე შემდგარი და გამოცდილი მეწარმეები და ბიზნესმენები არიან. ფიქრობ, ყველა ამ ჯგუფს თანაბრად გამოადგება ის უახლესი ინფორმაცია, ცოდნა, ახალი იდეები, რომელსაც ჩვენ ამ თვიდან უკვე ქართული ანტრეპრენერის ფურცელზე შევთავაზებთ. როდის დაიწყეთ ბრენდთან მოლაპარაკება და რამდენი ხნის განმავლობაში გრძელდებოდა ის, რომ ცუდპირობებს არ წამოიღებდით, მაგაში დარწმუნებული ვარ, სხვანაირად ამ ჟურნალს ვერ ეხილავდით. პირველ რიგში მინდა თქვა, რომ საქართველო, ფიქრობ, არის ერთადერთი ქვეყანა ეგრეთ წოდებული პატარა ბაზრებიდან, რომელიც მოხვდა მსოფლიოს ანტრეპრენერულ რუკაზე. იმიტომ რომ გითხრათ ქვეყნები, ნუ ამერიკის გარდა ცხადია, ამერიკაში ყველაზე პოპულარული ჟურნალია.
ეს არის ინდოეთი, ჩინეთი, სამხრეთ აფრიკა, ახლო აღმოსავლეთი. აი ესეთი ტიპის ბაზრების შემდეგ, ძალიან მსხვილი ბაზრების შემდეგ მოხდა ისე, რომ ანტრეპრენერი გაჩნდა საქართველოში და ცხადია ეს ჩვენ ძალიან გვახარებს. რაც შეეხება მოლაპარაკებებს, ფორბსის მთავარ რედაქტორს მოეხსენება ეს. რამდენად ხანგრძლივი პროცესია, რთული პროცესია, ფაქტობრივად ეს ადამიანები პასუხს აგებენ თავისი ბრენდის თანმიმდევრულობაზე და ხარისხზე. პრინციპში ვირტუალურად იმდანაც რამდენადაც მოეხსენება და მაყურებელს უნდა იცოდეს, რომ ეს არ ხდება ჩვენ რაღაც ხშირი კონტაქტი ადგილზე და ფიზიკური შეხება. და ამიტომაც პირობებიც არ არის ისეთი. ანუ ჩვენთვის ანტრეპრენერი არის ჟურნალი ანტრეპრენერი არის ზუსტად იგივე кейსი, ზუსტად იგივე ანტრეპრენერული кейსი, როგორ кейსებზეც ვაპირებთ დავწეროთ და გავაშვებოთ ქართულ ანტრეპრენერში. ასე რომ აქ ძალიან საინტერესო მოგზაურობა გველის ჩვენ თვითონ წინ, ჩვენს მეგობრებთან, იმ ქართულ ანტრეპრენერებთან ერთად ვის შესახებაც დაიწერებ ჟურნალის ფურცლებზე და ასევე მინდა გითხრათ, რომ ძალიან მალე ჩვენ ჩაუშვებთ ვებ პორტალს, რომელიც იქნება შეიძლება ითქვას ინფორმაციის არა ზღვა, არამედ ოკეანე, მინდა გითხრათ, იმდენად ამოუწურავით, თანამედროვე და ყველასათვის საინტერესო ინფორმაცია შევთავაზებთ უკვე ონლაინ რეჟიმში ქართულ კითხვებს. პირველი ნომრის ყდაზე არის ესეთი გარისკე მიზნისთვის წარწერა. თქვენ ახსენეთ ის ბაზრები და საქართველოს სიმცირე. რა იყო რისკი ამ შემთხვევაში იმ კომპანიის თავად ამერიკული ანტრეპრენერის, როდესაც საქართველოს ემოლებდა, თქვენ თუ ქონდათ რისკი, როცა ამაზე დაფიქრდით და მერე დაიწყეთ, რომ არ არის საქართველოს ბაზარი არც ისე დიდია და არც ისე სწრაფია, რომ რაღაცა თქვა თქონდათ გარანტიები თავშივე. რამე რისკს ხედავდით, ან რა რისკები დაინახეს? გეთახმებით, ნამდვილად რისკი არის ორივე მხარეს. მე ვფიქრობ ალბათ ჩვენ მხარეს შეიძლება უფრო. იმდენად რამდენადაც ამერიკული მხარე, რომც არასასურველი სცენარით წავიდეს ვითარება, ძალიან ბევრს პრინციპში არ დაკარგავს, ესეც უნდა გვესმოდეს. რისკი პირველ რიგში არის ის, რომ ქართული ბაზარი მოიხსენებათ ძალიან მცირე, ძალიან პატარა, საკმაოდ გაჯერებული. თუმცა გიორგიმ ძალიან სწორი აქცენტი დასვა, რომ ეს არ არის რეალურად მედია პროექტი მხოლოდ და სწორედ ამაში ვხედავთ ჩვენ ძირითად პოტენციალს. იმდენად რამდენადაც ჩვენ უნდა გავცდეთ ჟურნალის ფურცლებს, ეს უნდა იყოს ფაქტობრივად ახალი, შეიძლება ითქვას ძალიან ამბიციური განაცხადია, მაგრამ ახალი მოძრაობის დასაწყისი. ანტრეპრენერმა უნდა შეძლოს საქართველოში დაამკვიდროს სრულიად ახალი კულტურა, ცხოვრების ახალი წესი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ ყველაზე პრესტიჟული, ყველაზე საინტერესო, ყველაზე მომხიბლავი არის საკუთარი ბიზნესის კეთება. ამ ხრივ საქართველოში განსაკუთრებით ბოლო წლებში არის საგრძნობი პროგრესი. პრინციპში უნდა აღნიშნოთ, არ შეიძლება ამის უთქმელობაც, რომ სახელმწიფო აქტიურად ახორციელებს რამდენიმე პროგრამას, სწორედ სტარტაპების და ანტრეპრენერების ასახარისებლად. ძალიან გააქტიურებული არის საბანკო სექტორი, თუმცა მაინც ჯერ კიდევ რჩებიან საქართველოს ადამიანები, ვისთვისაც არავის უცდია მოტივაციის შთაგონება, მათი დამუხტვა პოზიტიური ენერგიით და მათი დაჯერება, ასე ვთქვათ, საკუთარ შესაძლებლობებში, რადგან დამეთანხმებით საქართველო ძალიან მდიდარი არის შემოქმედებითი ადამიანებით, ვისაც დარწმუნებული ვარ, თუ სწორ გზას ვაჩვენებთ, ძალიან მალე ეს ადამიანები შეძლებენ ძალიან საინტერესო ბიზნეს პროექტების წამოწყებას. გიორგი, გითხარი გუნზე, შენ ახსენე ვები, რომელიც უმალე იქნება ბაზარზე, გითხარი გუნდის შესახებ, რომელიც გააკეთებს და აკეთებს უკაცრავად ანტრეპრენერს. გუნდი არის საკმაოდ საინტერესო, მე შევეცადე, რომ წავსულიყავი ცოტა სხვა მიმართულებით, არა იმდენად ჟურნალისტებში, რამდენადაც ამ დარგის ექსპერტებში მომეძებნა საინტერესო ადამიანები და ძირითადად პრინციპში ასეც არის, იმდენად რამდენადაც უნდა გვესმოდეს, რომ სამწუხაროდ ჟურნალისტები, რომლებიც ბოლომდე კვალიფიციური არიან ბიზნესის საქმეში, ვინც არიან, თქვენთან არიან და დანარჩენების მოძებნა საკმაოდ რთული იყო. თუმცა არის ორი ჟურნალისტი, დანარჩენები არიან, შეიძლება ითქვას, ექსპერტები საკუთარი საქმის პროფესიონალები და ამიტომ ვცდილობთ დავაბალანსოთ, ასე ვთქვათ, მათი კომპეტენცია ჟურნალისტური და ასე ვთქვათ, სარედაქტორო. კითხვა უნდა შემოვიტანო, როცა ფორბსისთვის და არა მარტო ფორბსისთვის, მათ შორის BMC-ს მასალებისთვის ანტრეპრენერის გამარტივება იძებნებოდა. ჩვენ შევთანხმდეთ, რომ ვერ თარგმნით. თქვენ თარგმნით? ციტრა არის ეს, სხვათა შორის ჩვენ ამკითხველებმა დაგვისვეს ეს კითხვა. წამოვიდა, ხო? წამოვიდა ეს თემა. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ არის ალბათ პირდაპირ სწორი თარგმანი, ასე ვთქვათ, არის ანტრეპრენიორი ან ანტრეპრენუარი. უბრალოდ ჩვენ შევთანხმდით, რომ იმდენად ხშირად მოგვიწევს ამ სიტყვის გამოყენება, რომ ცოტა გავამარტივეთ და პირდაპირ ვიმოთ ანტრეპრენერი, ასე ვთქვათ, ანუ ეს იური და იურს, ასე
ვთქვათ შევეშვით, ეს ერთი. იმიტომ რომ პირობითა თუ ამას გადავიყვანთ ბრუნვებში, მე ერთულდება, ანუ ანტერპრენერშიპი რომ ვთქვათ, წარმოვიდგინოთ და ასე შემდეგ. ეხლა რაც შეეხება მთავარს, მე ვიცით რა იგულისხმეთ. ძირითადად არის საუბარი იმაზე, რომ ქართული შესატყვისი. ეს მოგვაწერა აუცილებლად რაიზერა ქართული. ქართული შესატყვისი პრინციპში ერთადერთი რაც არსებობს, ეს არის მეწარმე. მაგრამ უბრალოდ ძალიან დიდი ბოდიშის მოხდით ყველა მეწარმესთან, რასაც ანტერპრენერი ნიშნავს, ეს არ არის მეწარმე, მითუმეტეს ჩვენი ქართული, უფრო სწორედ უფრო ვიტყოდი საბჭოთა გაგები შეიძლება ითქვას და აქვე ვეთქვი ლაღურებს რას გულისხმობ, ძირითადი განსხვავება მეწარმესა და თანამედროვე ანტერპრენერს შორის ეს არის ის, რომ თანამედროვე ანტერპრენერის მთავარი მოტივაცია არ არის მხოლოდ ფულის შოვნა, მოდი ესე ვთქვათ, და ეს ადამიანები არიან მოწოდებული რომ შექმნა რაღაც ახალი და ამ ახალი შექმნილით უკეთესობისგან შეცვალონ ადამიანების ცხოვრება და ბევრ მათგანს მათ შორის ჩვენი პირველი ნომრის გმირებს ის ამბიციაც აქვთ რომ არა მხოლოდ დედამიწის არამედ საერთოდ სამყაროს მომავალიც კი შეცვალონ გულისხმობ ელონ მასკს რომელიც არის მომავლის ადამიანი და სხვათა შორის მასთან ერთ-ერთ ბოლო ყველაზე უახლეს ინტერვიუს წაიკითხა ჩვენი კითხვალი. მოდი ჩვენი საუბრის ბოლოს გითხარი ცოტა მეტი ანტერპრენერის პირველ ყდის გმირებზე. ძალიან კარგი ყდით. და ცოტა მეტი ამ პიროვნებებზე და კომპანიებზე. კი ბატონო, ესენი არიან ნამდვილად ძალიან საინტერესო ადამიანები. ჩვენ რა თქმა უნდა დიდხანს ფიქრობდით, როგორი შეიძლება და ყოფილიყო ანტერპრენერის განსაკუთრებით პირველი ნომრის გარეკანი და მივაგენით ესეთ საინტერესო სამ ქართველს. აჰა. ნიკალავიძეს, დათო ჭიჭინაძეს და მამუკა ნიკოლაძეს, რომელთა ასე ვთქვათ ბიზნეს პარტნიორობა დაიწყო თაში ველოსიპედით. სიარულით და ესენი სამივე არიან ადამიანები. ჰობის ნიადაგზე და აკეთებენ ჩემი აზრით უნიკალურ ბიზნეს პროექტს, დარწმუნებული ვარ თქვენს დაინტერესებით მათი საქმიანობით. 3000 მეტრზე შენდება ეს ადამიანები ეძახიან ქოხს, თუმცა ქოხზე გაცილებით მეტია, ალპურ ზონაში. ყაზბეგში შენდება შვეიცარიული ფაქტობრივად სასტუმრო, თუმცა ეს არ არის სასტუმრო, ეს არის აბსოლუტურად განსხვავებული ფორმატის ადგილი, სადაც მინდა გითხრათ, რომ აბსოლუტურად თითოეული მასალა, რომელიც საჭირო არის მშენებლობისთვის, არის ატანილი ვერტფრენით. და დღემდე, რომ დღეს უბრალოდ იცოდეთ, რომ გზაში არის ეს ქოხი, რომელიც მოდის შვეიცარიიდან, დღემდე 200 როტაცია არის შესრულებული მხოლოდ საძირკვლის და მოსამზადებელი სამუშაოების შესრულებისთვის. საკმაოდ დიდი პროექტია ღირებულებით. ეს არის $900,000 ინვესტიცია და ვფიქრობ დეტალებს დანარჩენს უკვე მკითხველი გაეცნობა და ეს იქნება ერთ-ერთი უნიკალური პროექტი. მე ხუმრობდით კიდეც რომ მართალია მარსზე ჯერჯერობით ვერა, მაგრამ მინიმუმ 3000 მეტრის სიმაღლეზე ქართული ანტერპრენერები უკვე აცხადებენ პრეტენზიას ბიზნესის და საინტერესო ბიზნესის კეთების. და გიორგი, ეს არის სხვათა შორის სოციალური ანტერპრენერშიპის საუკეთესო მაგალითი, იმდენად რამდენადაც ეს იდეა თავდაპირველად ამ ადამიანებს გაუჩნდათ სწორედ სოციალური დატვირთვით, მათ ქონდათ სურვილი მოეწესრიგებინათ იქ ვითარება იმდენად რამდენიცაც საკმაოდ რთული პირობები იყო მოგზაურებისთვის და სწორედ აქედან დაიწყო და შემდეგ დღეისათვის ეს გადაიზარდა უკვე საკმაოდ საინტერესო პროექტში. ყველაზე მაღალი სიმადლიდან, აი გარისკეთ ახლა მეგობრებო ბიზნესთვის და ანტერპრენერი საქართველოსია. წარმატებები გიორგი შარაშიძეს, გამოცემელს და მთავარ რედაქტორს ამ ჟურნალისა. ძალიან ნიჭიერ ადამიანს, ჩვენს მეგობარს და პარტნიორს და წარმატებები ყველას, ვინც მომავალში მოხდებით. ყოველთვე ანტერპრენერი უკვე საქართველოსია. მოკლე რეკლამაზე გავალთ, გიორგის გავაცილებ და მალე დაგიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. რამდენიმე დღის წინ Toyota-ს ცენტრში ახალი 2018 წლის Toyota Camry-ის პრეზენტაცია შედგა, სადაც მომხმარებელს ლაზერ შოუ და უახლესი მოდელის ავტომობილი დახვდათ. მოკლედ შთაბეჭდილებებს ნამდვილად არ უჩიოდნენ იქ მისვლის სტუმრები. რითი განსხვავდება ის წინა მოდელებისგან და როგორია მისი მახასიათებლები, ამას ლევანთ აღიაშვილი მოგვიყვება. თუ რამე კითხვები დაგჭირდებათ, მე როგორ სტუმრებთან ერთად გავაგრძელებ საუბარს. ეს 2018 წლის Toyota Camry-ა, სრულიად განსხვავებული, უნიკალური და ამოუწურავი შესაძლებლობების მქონე მანქანა. მოდელი, რომელიც 100-ზე მეტ ქვეყანაშია ხელმისაწვდომი და დღემდე 19 მილიონი ერთეულია გაყიდული. ის წელიწადში 700,000-ზე მეტი ერთეულის რეალიზაციით კვლავ ინარჩუნებს სედანების DE კატეგორიაში ბესტსელერის ტიტულს. ახალი მოდელი Toyota-ს გლობალური არქიტექტურის, TNGA-ის დიზაინსა და ფილოსოფიას სრულად ითვალისწინებს. იაპონელი ინჟინრების გადაწყვეტილებით ის გაცილებით სპორტული და ახალგაზრდული გახდა. მისი თვლების ბაზა 50 მმ-ითაა გაზრდილი, რაც მეტ დინამიკასა და სივრცეში აისახება. გარდა ამისა, მძღოლის სავარძელი 20 მმ-ით უფრო ღრმადაა მოთავსებული. შესაბამისად, მისი მართვისას თავს უფრო სპორტულად გრძნობთ, რაც წინა მოდელებში არ იყო შესაძლებელი. რაც შეეხება რა არის გაუმჯობესებული აღნიშნულ მოდელში, ესაა TNGA პლატფორმა, რაც ნიშნავს Toyota-ს ახალი გლობალური არქიტექტურის ფილოსოფიას, რაც გულისხმობს მეტ გრადობას, მეტ საიმედოობას, სიმძიმის ცენტრი არის დადაბლებული დაახლოებით 50 მმ-ზე, რაც უზრუნველყოს დინამიურ მართვასა და მის უსაფრთხოებას. ოფიციალური გაყიდვები იწყება დღიდან აღნიშნული მოდელის და ნებისმიერ სურვილს test drive-ის შემთხვევაში შეუძლია მობრძანდეს უნივერსიტეტის ქუჩაზე წინასწარი ჩაწერი და განახორციელოს აღნიშნული მოდელის მართვა. რაც შეეხება სხვა მახასიათებლებს, მას გააჩნია 2.5 ლიტრი მოცულობის 8-ცილინდრიანი ძრავი და ასევე 3.5 ლიტრიანი V6 აგრეგატით. ახალია 8 საფეხურიანი CVT გადაცემათა კოლოფი ან უეგრეთ წოდებული ვარიატორი. ასევე გაუმჯობესებულია ხმის იზოლაცია და მაღალ სისწრაფეზეც კი სალონში სრული სიჩუმე ნარჩუნდება. თუმცა მთავარი გარეგნული თვისება მაინც დიზაინშია. წარმოდგენა ძალიან მომეწონა. ახალი მანქანაა და იმეორებს იმ სტილს, რაც არის უკვე რავოთხში გამეორებული და სხვა მოდელებში, კოროლაში მათ შორის. Camry გადის როგორც ბიზნეს კლასში და საშუალო დონის ბიზნეს კლასის მოდელია და ძალიან საინტერესოა. დიზაინი უფრო აგრესიული გახდა. წინ რასაც იძლევა საშუალებას, უფრო სპორტულია მანქანა. მომხმარებელს ახალი 2018 წლის Toyota Camry-ის შეძენა დღიდან შეიძლება და მისი ფასი 60800 ლარი იქნება. მასპინძლობთ მარია მელიაშვილს Toyota ცენტრი Tegeta-ს გაყიდვების მენეჯერს და დავით გოგინაშვილს Tegeta Motors-ის მარკეტინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელს. გიორგის კი ძალიან უნდა წარდგენებისთვის დავეთო, მაგრამ საერთოდ მასები ძალიან. მოგესალმებით. როგორ გზნობ თავს ჩვენთან? ძალიან კარგად. კარგია. ერთი რაც ვიცი, რომ წეღან მინდოდა მარია მანასთვისაც მეთქვა და ბარემ ყოველას ერთად გეტყვით. ლევანთ აღიაშვილი, ჩვენი რეპორტერი, რომელსაც მე მგონი ყველაფერი თქვა, ჩვენც რაღაცას ახლა კიდე მოვიფიქრებთ, იმიტომ რომ კითხვები დაგვჭა. სრულიად შოკირებული არის მოსული. მიუხედავად იმისა, რომ არსებული კანონმდებლობა გვავალდებულებს, რომ დოლარში ანუ უცხოურ ვალუტაში აღარ გამოვაცხადოთ, ეს ფასი აღნიშნული ავტომობილისა, შეიძლება ითქვას, რომ ეს ფასიც აშკარად ხელმისაწვდომია იმ მოხმარებლისთვის და სეგმენტისთვის. ასე რომ, ნუ დაგაფრთხოთ, ლარის მრავალმხრივი და მრავალფეროვანი თემა. მაინც რა არის? აი, ისე უცბად რო დავიწყოთ, მარიამ, თავარი კონკურენტული უპირატესობა
ამ მანქანის შექმნის პირადად. მთავარი კონკურენტი უპირატესობა პირველ რიგში იქიდან დაიწყოთ რომ არის Toyota, რაც გულისხმობს იმას რომ მისი ნარჩენი ღირებულება ბევრად უფრო აღემატება სხვა ბრენდებთან შედარებით. ანუ მაგალითად სხვა ბრენდის ავტომობილი დაახლოებით 3 წლის მერე თუმცა გარანტიო პერიოდის გასვლის შემდეგ ბევრად უფრო ნაკლები ღირს ვიდრე Toyota. ფასი ამბობ ხო? ფასი ამბობ ამ შემთხვევაში რადგან ფასი შენარჩუნებადი კი? კი, ანუ ფასი შენარჩუნებულია. კიდევ პლუს აღნიშნოთ რომ ფლობის ღირებულება არის ბევრად უფრო მაღალი, დაბალი, უბრალოდ. ანუ რაც გულისხმობს იმას რომ თქვა საწავის ხარჯი დამატებული იქ სერვისის ღირებულებაზე, რომელიც ჯამში შეადგენს ავტომობილის ფლობის ღირებულებას, ბევრად უფრო დაბალია სხვა ბრენდებთან შედარებით. ასე უნდა აღნიშნოს რომ ნუ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ფასდაკლებად ხდება მე ჩვენთან უკვე, ანუ ავტომობილის შეძენის შემდეგ სერვისი აქვს ფასდაკლება მომხმარებელს მთელი ავტომობილის ფლობის პერიოდში და ეს რა თქმა უნდა ერთ-ერთი ყველაზე დიდი პლუსია. ნუ მოდელს რაც შეეხება, ალბათ თქვენ თვითონ დაწუნდით რომ თვითონ მოდელიდან გამომდინარე რა მომხმარებლებმა უკვე დაიწყეს მისი შედარება სხვა წინარე მოდელებთან. ანუ რეალურად ეს მოდელი ბევრად უფრო დინამიურია, ნუ რეალურად ქემრის კონკურენტი არის თვითონვე ქემრი. ანუ უფრო მეტად ქემრი, იმიტომ რომ ამ სეგმენტში არის ლიდერი, უკვე ბოლო 15 წელია გაყიდვებით ყველაზე პირველია სხვა ბრენდებთან შედარებით და წინა მოდელს ადარებენ უფრო ხშირად მომხმარებლები ამ ახალ მოდელს. კლასიკის მიხედვით სხვა ვთქვათ ბრენდები ამ შემთხვევაში ამ კლასის ბევრად უფრო ფასითაც მაღლა არიან და ფლობის ღირებულებითაც. ჩვენ ეს არის უმაღლესი კლასი ამ შემთხვევაში. ეს არის ბიზნეს კლასის სედანი. თუმცა ამ ახალ მოდელში უკვე ახალი ელემენტებია დამატებული, რაც გულისხმობს უფრო მეტ სპორტულობას, ანუ რაღაც დიზაინის კუთხით, თუნდაც იმ კუთხით, რომ ეს TNGA პლატფორმა, რომელიც არის ახალი არქიტექტურა Toyota-ს ისტორიაში, უზრუნველყოფს იმას, რომ სიმძიმის ცენტრი დადაბლებულია და შესაბამისად ავტომობილი უფრო მეტად საიმედოა, მანევრირებადია, დინამიურია. ხელახილოდობაც ბევრად უფრო უკეთესი აქვს და შესაბამისად გვაძვიძებს საბოლოო ჯამში ახალ Toyota Camry-ს. და დავით გოგინაშვილის ხმა შემოგვიერთდება ახლა. ხარდამჭერად იმისა რა ხო? ჭერტაღიაშვილი მე უკვე მარიამი ამოვწურე თემა, მაგრამ დავითი აქ არის და გვეთვის კიდევ ის პოზიციიდან გამომდინარე ეს არ არის განსაკუთრებულად რთული Tegeda Motors-ის მარკეტინგის მიმართულების ხელმძღვანელი ბატონ დავით დილომშვიდობის კიდევ ერთხელ. რა არის გენოცვალო ჩემი თავი ეს განსაკუთრებული მაინც ამ ამბავში რაც არ გაგირთულებთ მის გაყიდვებს მომავალში. თვითონ კამრის პროდუქტზე მასზე მეტი სლოგანი აქვს სრულყოფილებას არ აქვს ასყარი. როგორ? სრულყოფილებას არ აქვს ასყარი. აა კი ბატონ. ამ პლატფორმაზე ასე თქვა ავაგეთ ჩვენი პრეზენტაციას თავისთავად ეს Toyota-ს პრეზენტაცია არის რა ქვია პრეზენტაცია. მიუხედავად იმისა რომ თვითონ Toyota კავკასიამ გააკეთა პრეზენტაცია ჟურნალისტების თავის, სადაც თქვენ რა თქმა უნდა წარმოგდებოდეთ და იყო მე მომის. ჩვენ ჟურნალისტების შესაძლებლობა რომ მარტოსაც იყო, კი, მაგრამ ჩვენ ეს გუშინ წინ გავაკეთეთ ასე თქვა ჩვენი ერთგული მომხმარებლებისთვის. მათ რეალურად შეიგზა ჩვენ გვიდოდა რომ გადმოგვეცა ემოცია. ანუ ის რაც ჩვენ ნახეთ თავის დროზე და რა თქმა უნდა თქვენც რაც ნახეთ თავის დროზე. კი მისი ფასიდან გამომდინარე, მისი თქვათ ელეგანტურობიდან, დახვეწილობიდან, თქვათ სპორტული დინამიკიდან და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ეს არის დღეს დღევანდელი ახალი თქვათ Toyota Camry. დათო, ტესტ დრაივები, ფიდბექი მომხმარებლების, თქვენი შიდა პროფესიული შეფასებები, ამ შემთხვევაში ტექნიკურს აღარ ვეხვები, მართლა ამოწურა მარიამა ძირითადი საქმეა, თუ რაიმე დაგჭ, ანუ გათვლა ვიზე კეთდება რეალურად. ну рахан бизнесмен канаш себе это бизнесменებისთვის майнц ну შეიძლება ესე თქვა მაგრამ დღეს ბიზნესი რა არის კი ტრანსპორტული არის ტრანსპორტული დღეს ბიზნესი რა არის ანუ უფრო რაღაც სპორტულია ხო რაღაც ეს ნერვიში სტაფი არის და ეს ყველაფერი ამან გააერთიანა იმიტომ რომ ფაქტობრივად დრო არაფერი შეარჩევა რა თქმა უნდა და დახვეწილი Toyota-ს რა გამოარჩევს პრინციპში არის მხოლოდ რაღაც რამოდენიმე კრიტერიუმი შეიძლება შევაფასოთ ხო გარდა თქვა სხვა კრიტერიუმისაც რომელიც შეიძლება პროფესიონალურად რაღაცა თქვა აღხსნათ მაგრამ ეს რა არის? ეს არის ხარისხი, ეს არის გამძლეობა, კომფორტი, უსაფრთხოება, ხო? და ეს ყველაფერი ერთად ასე ვთქვათ შერწმული არის, ვთქვათ Toyota-ს ბრენდის ავტომობილებში. ზოგადად. მარიამ, რაღაც დამატება გინდა და ვატო. მე მგონი. ხო. არა, ძირითადად ეს ახალგაზრდული ბიზნესი, სპორტული, თან ეს ყველაფერი რო ეხავება მოცულობა, ზომას, კომფორტი, კომფორტი, დიზაინი.
ინტერიერული, ექსტერიერული, ანუ ყველაფერი რაღაცა ერთია. დაპარკინგებაზე არ არის ისეთივე პრობლემები როგორც წინა. რეალურად ხო ხილოდობა ბერდრო გამოჯობესებული როგორც აღვნიშნეთ, მაგრამ ყველა მოდელი აღჭურულია უკანა ხედვის კამერით, სენსორებით, ხუთი კომპლექტაციაა წარმოდგენილი და ამ ხუთივე კომპლექტაციიდან უკვე მომხმარებელს შეუძლია მოვიდეს და ამორჩეს მისთვის მისი მოთხოვნებიდან მიხედვით სასრულელი კომპლექტაცია. ასევე ქალბატონებზეც იზრუნა Toyota Camry-ის შემქმნელმა, ინჟინერი იყო ჩამოსული, მისი მთავარი ინჟინერი საქართველოში ცოტახნის წინ და როგორც მან აღნიშნა, აი დახვეწილი ინტერიერი, ანუ ფორმები, თვითონ ინტერიერის ფორმები, რაც არის გაკეთების გრძელი ფორმები, რაღაც ცოტა წაწვეტებული რაღაც დიზაინი, როგორც თვითონ აღნიშნა, უფრო ძირთად აი ქალბატონებსაც რომ მოეწონათ ამისთვის შექმნა და ამიტომ ქალბატონებსაც იზრუნა. რა სად უფრო კომფორტულია ასეთი მანქანით გადაადგილება? ეს არის ყოველდღიური, თუ უფრო გრძელ შორმანძილზე, როგორც იძახიან ხოლმე სამგზავრო ავტომობილი, ანუ სად გრძნობ კომფორტს უფრო მეტად, თუ ორივე შემთხვევაში, ორივე ერთიანად? ორივე შემთხვევაში, ნებისმიერ შემთხვევაში თავისთავად, ეს არ არის, რა თქმა უნდა, ყალიბში უფრო უდის ავტომობილი, რა თქმა უნდა, მაგრამ თავისუფლად შეიძლება, თქვა, ასეულობით ალბათ კილომეტრის გავლა. თქვა, თქმა უნდა ეს მძღოლზეც არის დამოკიდებული თავისთავად. Ну, იღლება, არ იღლება, მაგრამ დამჯერეთ, დამეწმუნეთ, რომ ამან ნამდვილად შეგვიძლია. ინტერესი დღეს დგომარეობით, მარიამ დავით. რეზუმირებისკენ რომ წავიყვანოთ, როგორ შეიძლება შევაფასოთ ამ მოდელის მიმართ? გამომდინარე იმ წინარე, ასე ვთქვათ, coverage-დან, რაც რაზეც იზრუნა Toyota Kaukasis office-მა, რაზეც ზრუნავს Toyota Tegeta Motors-ი. რა როგორ დაიტესტა ეს მანქანა? გულისხმობ არა მხოლოდ ეს დრაივერზე. ეს დრაივერი ნახეთ live-ში საოცრებაა. მაგრამ ეხლა მაინტერესებს, კი, ნამდვილად. ეხლა მაინტერესებს მოხმარებლების დამოკიდებულება. პირველი გზავნილები რა გაქვთ? რეალურად მოხმარებელი საკმაოდ დაინტერესებული ამ მოდელით. ძირითადად ძველი Camry-ის მფლობელები არიან განსაკუთრებით დაინტერესებულები, რომელიც არიან, იმიტომ რომ ერთხელ თუ გამოცდი და ამ საიდანაც მე უკვე ხვდები, რომ სხვა გზა აღარ გაქვს. ხო, რეალურად ან ცდილობენ, რომ მოდელი განაახლონ. დაინტერესება საკმაოდ დიდია, განსაკუთრებული პოპულარობით სარგებლობს 3 და 5 ბენზინის დრაუზა მყოფი ავტომობილი, რომელიც 301 ცხენის ძალას ავითარებს. და ნუ საკმაოდ ცეთი მოთხოვნადია, ნუ ყველა ძრავიო, მაგრამ განსაკუთრებით ეს. მე 1 და 3 ეს მართო. მე ეს ვიღარ. ამას როგორ დავამატოთ ბატონო? რა ვიცი რა დავამატო. მე მომწერ ისტორია თქვენთვის. დიახ. აი, წარმოიდგინეთ, ყოველთვის როცა ესე ახალ პროდუქტს წარმოადგენთ ხოლმე, მაგრამ თქვენ მაინც პირველად ახახთ, მე და დავითს რაღაც ისტორიალო მოგეთო ეს არც თუ ცირედი და აი წარმოადგენთ მაგალითად ეს რა მაგარი ჭიქა გამოვიდა და რა წინას წარვიცით რომ 3-4 თვეში ისევ უმასპინძლებთ მარიამს და დავით და ახალი სუპერ ახალი მოდელი იქნება და Toyota წარსადგენი და ამაზე რა რა მემართება იცი წინას არ მინდა ხოლმე თქვა რომ აი 4 თვეში რომ მოხვალ რა სიტყვი რა საპირე წინა იყო გარინჩა ეხა არის პელე ხო მე ვისრუდე რომ 4 თვეში 4 თვეზე უკვე ადრე ასეში იცვლება ანუ მე გეტყვით კი იცვლება რა თქმა უნდა წელს ეხა აი რამდენს ეულდებით წელს ახლობით 3 მოდელი იქნება სხვადასხვა კატეგორიის თუ არა სამაგდენი არ იქნება ეს ზუსტად ჩვენ არ ვიცით რა თქმა უნდა ნუ გადაწყვეტს რა თქმა უნდა ეს Toyota Global რა თქმა უნდა მაგრამ ჩვენც უწყობთ ასე ვთქვათ ფეხს რიტმს თავისთავად და მაქსიმალურად ვცდილობთ ხოლმე ჩვენი მომხმარებელი ასე ვთქვათ ძალიან მოკლე დროში ინფორმატიულობის მეწოდების ვთქვათ მომში ჩავატიოთ და ვადაში მოკლე დროში მოწოდოთ რა თქმა უნდა ინფორმაცია და პრეზენტაცია და ასე შემდეგ თუმცა Toyota-ს ლოგოსო დავაკვირდეთ მაგალითად, ხო? ერთ-ერთი თქვათ ის წრე, ანუ თავისი თქვათ სპეციფიკიდან გამომდინარეც და თავისი თქვათ იაპონური იდეოლოგიიდან გამომდინარე აღნიშნავს, რომ მუდმივი სწრაფვაა, ასე ვთქვათ, ინოვაციებისკენ, განვითარებისკენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და რახანს უყოფილება არ არის, ასე ვთქვათ, საზღვრებით არ შემოიფარგლება შესაბამისად ყველა შემდეგ თქვათ ნაპირში სტეპში ასე თქვათ ცდილობს ეს ბრენდი უფრო დახვეწოს, განავითაროს, მაქსიმალურად მოარგოს მომხმარებელს თავისთავად და ნუ მარტო Camry არ არის თქვა რა თქმა უნდა ეს თვითონ ამ ბრენდის ავტომობილებს ეხება იმიტომ რომ
წარმოიდგინეთ 80-იანი წლების დასაწყისში, რაც პირველი ასე თქვა Toyota Camry გამოვიდა, დღეს ფაქტობრივად აი სულთან ამ დროს როგორ ვილაპარაკოთ, არის მიახლოებით 20 მილიონამდე. ანუ რეგლამენტაცია სიახლე ის პრინციპში თქვენი აი ამ მრავალწლიანი ურთიერთობიდან გამომდინარე საათავო ოფისთან წარმოუდგენელია და რთულია. თუ ის მაინც რაღაცა სტანდარტს ექვემდებარება. სტანდარტი არის დაახლოებით 4 წელიწადში ერთხელ მოდელის განახლება, 2 წელიწადში ერთხელ ხდება მინიმალური ცვლილებები, რაღაც გარკვეული დეტალების ცვლილებები და ნუ 4 წელი არის ის, როცა უკვე ველოდებით ხოლმე, ანუ შეიძლება ცოტა გადაიწეს. გადაიწეს, გადმოიწეს. წარმატებები. დიდი მადლობა. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მადლობა მარიამ ელიაშვილს, Toyota ცენტრის Tegeta-ს გაყიდვების მენეჯერს და დავით გოგინაშვილს, Toyota Tegeta, უკაცრავად, Tegeta Motors-ის მარკეტინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელს, აი. რეკლამაზე გავაცნობთ, გავაცილებთ და HD Forex-ი ჩვენი ახალი რუბრიკა, რომელსაც სულ რამდენიმე წუთში ჩვენი თანამგზავრი გიორგი ბოტკოველი წარმოგიდგენ, დაგვეულდეთ სულ რამდენიმე წუთში ვიწყებთ. ეტო ძალიან ბარაკიანი იქნება ჩვენი ახალი ძველი რუბრიკა. დავით ბოტკოველი რო გიორგი შეამერევა, დღეიდან საქმიანდილაში სწორედ მისი ანალიტიკა ბრუნდება და ფორექსის ბაზრიდან სიახლეებს ყოველ ორშაბათს ის შემოგთავაზებს. ამ პერიოდში დროსაც საბოლოოდ მოვიგებთ, მაგრამ დაახლოებით ზუსტად 10 საათისთვის უკვე გვექნება სიახლეები, აი არ ვიცი, უზარმაზარი ვირტუალური ეკონომიკური სივრციდან, რომელშიც ყველაზე პოპულარული მსოფლიო ვალუტების მოძრაობის ამბებს და გავლენებს ამ შემთხვევაში გაგვაცნობს ძველი და საუკეთესო ტრადიციებით დავით ბოტკოველი, რომელიც ჩვენს პარტნიორ HD Forex წარმოადგენს. დავით, გიორგი, გიხარია რომ ხართ ჩვენთან ერთად. არც გასული კვირა იყო, კვდებავ შაბათკვირიანად 7 მსოფლიო ეკონომიკისთვის. არც ამ კვირის პროგნოზებია და ამაზეც მინდა განსაკუთრებით დასაწყისისთვის რას გამოარჩევდი. საქართველოსი ყოველ შემთხვევაში უმთავრესი თემა სირიამდე მაინც რუსეთი იყო. და ამას ბევრი მიზეზი აქვს, არა მხოლოდ სავაჭრო ურთიერთობიდან და მეზობლობიდან გამომდინარე. გისმენთ ყურადღება. რა თქმა უნდა, პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ყველაზე დიდი ძრა, როგორც ესეთი სავალუტო ბაზარზე მოხდა უშუალოდ რუსულ რუბლზე, გამოწვეულია თავისთავად სირიაში მიმდინარე მოვლენები და პლუს ამას, რა თქმა უნდა, ტრამპის მიერ დადებული სანქციებით, როგორც მოგეხსენებათ, 7 კომპანიას, 7 კომპანიას, 7 პირის კომპანიას დაეტო ეს სანქცია და ამან გამოიწვია გარკვეული დისკომფორტი უცხოელებში, ესე ვთქვათ, გამოიტანეს ძალიან დიდი მასით თანხა, გამოვიდნენ ესე ვთქვათ უცხოელი ინვესტორები ამ კომპანიაში ებიდან და შესაბამისი რეაქციაც მოხდა. ანუ თლიანობაში რუსულ რუბლზე არის სურათი ისეთი, რომ თუ ივლისიდან ფაქტიურად 3 თვის მანძილზე, 4 თვის მანძილზე ბაზარი იმყოფებოდა ერთგვარ ფლეტურ მოძრაობაში, წყნარაჩვი და დიაპაზონში 55-60 ნიშნულებს შორის, აი ამ ინფორმაციების ფონზე სირიაში განვითარებულ მოვლენებზე პლუს ამას, რა თქმა უნდა, გაირღვა ეს დიაპაზონი და სამ დღეში ფაქტიურად რეკორდულად დაეცა რუბლი, 75 ნიშნულამდე მიაღწია. Ну, დღეის მდგომარეობით ცოტა დარეგულირდა ეს სურათი, მაგრამ არ არის გამორიცხული, რომ თუ ეს ფონი შენარჩუნდა, იგივე სირიასთან დაკავშირებით, იგივე სანქციებით თუ გაგრძელდა, თქვათ, ევროპის და ამერიკის მხრიდან რუსერთან მიმართებაში, თავისთავად ისევ დაეცემა რუსული რუბლი და ისევ წავა, ესე ვთქვათ, დასუსტების პროცესი. Дато ანალიტიკოსებისთვის ცნობილია და დარწმუნებული ვარ, HD Forex-ის ბევრჯერ შეეხო თავის ანალიტიკაში თემას, რომ ყირიმის ამბების, ყირიმის ანექსიის შემდეგ ესეთი სავალუტო მოდიჯა მეტაპზე ვიტყვი კოლაფსი რუსეთის რუბლთან დაკავშირებით არ ყოფილა. თუმცა ანალიტიკოსები Bloomberg-ზე და ბევრ სხვადასხვა საერთაშორისო სააგენტოებზე აღნიშნავენ, რომ ტრამპის ბოლო სანქციების უნიკალურობა, თუ ესე შეიძლება ითქვას, მდგომარეობდა სწორედ იმაში, რომ ეს იყო პირდაპირი გზავნილი და აგრძალვა უკვე უცხოელი ინვესტორებისთვის, რამაც განსაკუთრებული დათყვა მიაყენა მათ შორის ყველაზე მდიდრებს. რა თქმა უნდა, მიღმა სკრიპალის თემისა და მიღმა ბრიტანული კოალისა, რამდენად იყო გამსაზღვრელი აი ამ პრობლემებში სირიის თემა და სირიას დაბომბვის ნაწილზეც მინდა კითხო მოსაზრებები და ანალიტიკა თქვენი. კი ბატონო, ანუ პირველ რიგში, რა თქმა უნდა,
ეხა სირიასთან როგორი ურთიერთობა აქვს რუსეთს, კარგად მოგვეხსენება. რაც განვითარდა ბოლოს სირიაში უშუალოდ მოვლენები, ძალიან ესე ვთქვათ, ну ძალიან ცუდი იყო, ხო, ყველაფერსო თავი დავარქვათ და შესაბამისად აი ამ პლუს აი დაამატა ეს ყველაფერი და ტრამპმა ფაქტიურად მიიღო გადაწყვეტილება იმისა, რომ თლიანობაში შეეცვალა თავისი აი მოეტრიალებინა პლუს ამას პოლიტიკა და პირდაპირ წასულიყო დაერტყა აი ამ ეკონომიკისთვის. ანუ ეს სანქციების დადება დიდი რუსული კომპანიებისთვის არის პირდაპირი დარტყმა, ხო? ეს ერთი. პლუს ამას იგეგმება კიდე, თვითონ განცხადებით, უკვე იგეგმება, შექმნილია უკვე ეს ერთგვარი სია, იმისა, რომ ვის კიდე ვის აუგრძალავენ, ესე ვთქვათ, აი ეს ევროპაში აი ამას. ამ კვირაში ველოდებით კი ბატონო ახალ სანქციებს და ვნახოთ აი როგორი იქნება ეს მოვლენები მთლიანად. ძალიან საინტერესო თვითარდება ერთი კუთხით. ნეგატიური არის ეს მოვლენები მოდი აქედანაც დავიწყოთ, მაგრამ საინტერესო თვითარდება და ვნახოთ რას გამოიწვევს საერთოდ სოფლიოში ეს ყველაფერი. გუშინ ღამით გავრცელდა კიდევ ერთი ინფორმაცია, რომ ტერეზა მეი პრინციპში მიუხედავად იმისა, რომ მამაშვილის სკრიპალების ჯანმრთელობის მდგომარეობა გაუმჯობესების გზაზეა, განსაკუთრებით ქალიშვილი, რომელიც უკვე გამოწერეს კიდეც საავადმყოფოდან, მაგრამ თავარი მანდ მოქმედი პირი მამა არის მაინც. დავით, რითი იმუქრება ტერეზა მეი? ჩვენ ორთავენ ვიცით, რომ დიდი ბრიტანეთი ძალიან დიდ თანხებზე არის მზად თქვას ვარი, მაშინ როცა ძალიან ბევრ რუს ოლიგარს, რომელიც მშვიდად და კომფორტში ცხოვრობს, საკმაოდ ძვირიან ლონდონში, მაინც უქმნის გარკვეულ დისკომფორტს კი არა და პირდაპირ პრობლემებს, სანქცირებულ პრობლემებს. კი ბატონო. ეხა რითი იმუქრება იგივე სანქციებს, მოდი აქედან დავიწყოთ. ეს ერთი მომენტი არის. მეორე, დიდ ბრიტანეთს მე არ ვფიქრობ, რომ ძალიან დიდ კომფორტის დისკომფორტ შეუქმნის, თუნდაც რუსი ოლიგარქების გასვლა დიდი ბრიტანეთიდან, მოგეხსენებათ იგივე ბრექსიტის მოვლენები, ხო? ყველას ეგონა, რომ აი ბრექსიტის შემდეგ უფრო რთულად წავიდოდა დიდ ბრიტანეთში ეს მოვლენები და ასე შემდეგ, მაგრამ ნუ ესე არ განვითარდა. ინგლისი მაინც ინგლისია, მოდი ვთქვათ, და ძალიან მშვენივრადაც მოერგო ახალ ეკონომიკურ წყობას იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ააწყო თავისი ურთიერთობა კვლავ, ანუ ახლიდან ფაქტიურად, როგორც მოგეხსენებათ, დონალდ ტრამპის დანიშნვის პირველივე მილოცვა იყო ტერეზა მეის და ჩასულაც კიდე შეერთებულ შტატებში და პირდაპირ იყო ეს გამოწვეული იმით, რომ ახალი ეკონომიკური წყობა უნდათ, ესე ვთქვათ, შეემუშავებინათ, რაც ძალიან თავისუფლად შეიმუშავს. და შესაბამისად, ეხა თუ ოლიგარქები გავლენ არ ამგონია, რომ ესე ვთქვა, დიდ ბრიტანეთის ეკონომიკას დიდად განსაზღვრავს ეხა რუსული ოლიგარქების ფული, მაგრამ ნუ რეალობაში რაღაც გარკვეულ ძროებს გამოიწვევს, მაგრამ იმდენად უნიშნელოს, რომ არ ამგონია, რომ რაღაც. ახლო აღმოსავლეთში განვითარებულმა მოვლენებმა ჩვენ ყოველ შემთხვევაში ბიზნესის და მედიის წარმომადგენლებს არ უნდა დაგვიკარგოს აქცენტირება მთავარზე. გასული კვირა უმნიშვნელოვანესი იყო ფედის ხდომიდან გამომდინარე. არც მარიო დრაგი დარჩა ჩვენს წინაშე ვალში, კვლავ მას ჰქონდა მნიშვნელოვანი გამოსვლა. რას გაუკეთებდი აქცენტირებას პირადად, როგორც ანალიტიკოსი, ამ ორი მნიშვნელოვანი, ერთი გამოსვლიდან და მეორე ხდომიდან გამომდინარე? პირველ რიგში ფედერალური რეზერვებმა, ну, თავის დროზეც როგორც განაცხადეს, ისევ გეგმავენ თავის თავად, რომ საპროცენტო განაკვეთი, ანუ საბაზო პროცენტი მოუმატონ ორჯერ, იმიტომ რომ რეალობაში თუ გადავხედავთ შეერთებული შტატების სტატისტიკას, არ გამოიყურება ცუდად, პირიქით ნეტავ ჩვენ კონდეს ესეთი სტატისტიკა. ეს ერთი მომენტი. მეორე მომენტი ისიც, რომ ეკონომიკური ტემპი, როგორც ესეთი, არ ვარდება შეერთებულ შტატებში, მიუხედავად აი დაძაბული ფონისა, მიუხედავად სამხედრო ესეთი მოქმედებებისა და ინდექსების ვოლატილობისა, ის მაინც ინარჩუნებს სტაბილურ ნიშნულებს. შესაბამისად, არ არის გამორიცხული, რომ ახლა მომავალშიც იგივე მივიღოთ, ანუ ჩვეულებრივად გაზარდოს, ანუ დადებითი განწყობა გაგრძელდეს, გაზარდოს ფედერალურმა რეზერვმა საბაზისო პროცენტი და ჩვეულებრივად ან დოლარი გამყარდეს პირდაპირი გაგებით. ამ კუთხით თუ განვიხილავთ, ხო, დოლარი რა თქმა უნდა გამყარდება.
და მეორე სიტუაცია უკვე ევროპას რომ გადავავლო თვალი მარიო დრაგმა ფაქტიურად უნდა გადახედოს თავის მიმდინარე ეკონომიკურ სიტუაციას თვითონვე განაცხადა ფაქტიურად რომ უნდა ვთქვათ გადავხედოთ იმ ეკონომიკურ ცვლილებებს რაც უნდა განვახორციელოთ ანუ პირველი ესეთი ძალიან დიდი პრობლემა რაც ეკონომიკაში ქონდა თვითონ ევროზონას ეს იყო ინფლაციის მაჩვენებელი, რომელიც ფაქტიურად დეფლაციაში გადადიოდა, ვიდრე ან ნულისტული იყო ეს. კი ბატონო. და ნელ-ნელა დააგრეგულირეს და ეს ნუ ძალიან გამყარდა ახლა ფაქტიურად ბოლო 1 წლის განმავლობაში ევრო-დოლართან მიმართებაში და ინფლაციაც შენელდა. შესაბამისად თუნდაც რომ ევროპას რო იგივე ტემპი გააგრძელოს რაღაც გარკვეული ცვლილებებიც უნდა შეიტანოს თავის არჩეულ ეკონომიკურ პოლიტიკაში და ალბათ ვიხილავთ მალე აი ამ ყველაფერს თავის დავით. დავით დაიძრა თუ არა ამ ყველაფრის ფონზე და ხوارთვლი რომ გადაიწია ძალიან საინტერესო კრიპტოვალუტების ბაზარმა და მასთან დაკავშირებულმა ანალიტიკამ მეორე ან თუ გნებავს უფრო უკან პლანზე განსახილველი თვალსაზრისთან გამომდინარე იმიტომ რომ ფაქტია რომ თავად კრიპტოვალუტა ბაზარზე არ იყო თქო კარგი პერიოდი ბოლო თითქმის თვეზე მეტი განსაკუთრებით ახლა თუ გავიხსენებთ ან აი ბოლო 10 დღეს ორ კვირას მე ვიტყოდი ორმა ისეთმა პიროვნებამ და ერთ დიდარმა ადამიანმა განაცხადა რამაც გამოიწვია რეალურად ის რომ აი მაგალითად ბიტკოინისათვის ფსიქოლოგიური ზღვარი დაძლეულია როცა 7000 დოლარზე ზევით ავიდა როცა სულ ქვევით მიდიოდა მაგრამ რეალურად ანუ ტენდენცია იმის რომ კრიპტოვალუტები რომელიც მუდმივად ზარდი პოპულარობასაც იკრებდა ერთმა პრობლემამ ინტერესი თავის მხრივ გააკრო კარგი მაშინ მოდი ესეთი კითხვა ესე იყოს დავითთან და თუ რას ნიშნავს როცა ჯორჯ სოროსი და როკფელერების ოჯახი აცხადებს ინტერესს კრიპტოვალუტის მიმართ. აი მიმიყვანა მაინც ამ კითხვაზე ანალიზი. კი ბატონო, მოდი ესე ვთქვათ, მარტო ეს ორი პიროვნება არაცხადებს, ეხა უკვე გავრცელდა ინფორმაცია, ბევრი ესეთი მილიარდერი აცხადებს. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, დავიძარით კრიპტოების ბაზარზე აღმავალ ტრენდში, მე ესე ვთვლი, ჯერჯერობით ჩანს ეს სურათი. ჯორჯ სოროს რაც შეეხება, მინდა ესე გამოვყოთ ხალხი, რადგანაც ჯერ კიდევ იანვარში ხდა რომ კრიპტოების ბაზარი ეს არის რა თქმა უნდა ჩვეულებრივი საფნის ბუშტი რომელიც გასკდება და ასე შემ თუ რატო დაინტერესდა ჩემთვის უცნობია ესე ძალიან მარტივად ნახავდა რა მსახიოს მსახიოს ნახავდა რა თქმა უნდა და შესაბამისად ეხა ფსიქოლოგია რომ აი ჯორჯ სოროსი მიემხრო იმ კრიპტოების ფსიქოლოგია რომ თუნდაც როკფელერების ოჯახი დაინტერესდნენ პირდაპირ აისახა კრიპტოვალუტების ბირჟაზე მეორე საკითხი ისე ცოტა უკან და უბრუნდები რუსეთსაც უკავშირდება თავისთავად. ანუ არ არის განსაკუთრებული ესეთი რყევები ჯერჯერობით ამ ეტაპზე, მაგრამ ის ნაწილი თანხა რომელიც გამოვიდა რუსეთიდან, რა თქმა უნდა, არის იმის აზრიც, მუსირებს იმის აზრი, გადაიყვანეს კრიპტოვალუტებში, ანუ პირდაპირ აისახა, აი მოძრაობაში ხო? ფაქტიურად 6000 ნიშნულიდან 8000-მდე მიაღწია, 7000-იანი ზღვარი გადალახა და ასე შემდეგ და ეხლა თუ თქვათ სოროსის ფონდი დაინტერესდება უკვე ძალიან მნიშვნელოვნად ამ თემით. თავისთავად ისინიც ჩადებენ ხელ შეუწყობენ ფაქტიურად ბიტკოინის ფასის ზრდაზე. თუმცა სხვადასხვა კრიპტოვალუტებზეც მოქმედებს თავისთავად ბიტკოინის ფასის ზრდა და არ არის გამორიცხული რომ სხვაგანაც მივიღოთ ესეთი აღმავალი ტენდენციები და მიაღწიონ მაქსიმუმს. რატო ჩვენ შემდეგ შეხვედრამდე ჩემი კითხვა რეზუმირებისთვის არის შემდეგი. რას აანონსებ როგორც ანალიტიკოსი, რაც მნიშვნელოვანი იქნება, რომ ბიზნეს მედიამ მიაქციოს ყურადღება, ყურადღება მიაქციონ ინვესტორებმა, როგორც საერთაშორისო, ასევე საქართველოსი ჩვენმა ადგილობრივებმა, რა არის ის ძირითადი თემები, რაც უკვე თქვენთვის Forex-ის ჩანს ხელისგულზე, რომ მნიშვნელოვანი და განსაზღვრელი იქნება ამ კვირაში. პირველ რიგში, ნუ დღეს, მოდი დღევანდელი დღიდან დავიწყოთ, შეერთებული შტატებიდან საცალო გაყიდვები გამონდის, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ესე ვთქვათ, ინფორმაცია თვითონ დოლართან დაკავშირებით ბოლო პერიოდში საცალო გაყიდვების მაჩვენებელი ცოტა ეცემოდა, თუმცა ეხლა ნავარაუდევია, რომ პირიქით მოიმატებს. ფაქტიურად 0.5%-ით იქნება ზრდა და მთლიანობაში 0.4%-ს შეადგენს, ასე ვთქვათ, მინუს ნიშნიდან გადმოვალთ უკვე პლუს ნიშნამდე. თუმცა ეს რყევები, რა თქმა უნდა, არ არის განსაკუთრებულად დიდი რყევები. მეორე მომენტი, რაც ასევე მნიშვნელოვანი არის, ეს არის უშუალოდ, აი კანადაზე გამოდის ძალიან ბევრი ინფორმაცია.
და შესაბამისად საპროცენტო განაკვეთის შესახებ მონაცემი გამოაცინა გასულ გასულ თვეს ფაქტიურად მოუმატეს. თუ უკავშირებ რა იმეს კანადას ვიმართ? ყევა, ყევები, ყევები აუცილებლად ყევები, იმიტომ რომ კანადა პლუს ამას დაკავშირებულია ნავთობთანაც. თავის თავად. გასაოცრებით ეს მინდა ნავთობის ბაზარზე იმის გათვალისწინებით, რაც სირიაში ხდება და კითხვაც ხო, მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის. ერთადერთი ახლა ამ შემთხვევაში რუსეთის შემოკავებელი რაც იყო, მოდი პირდაპირ თქვა, იყო ნავთობის ბაზა. კი, რა თქმა უნდა, თავის თავად. სხვა ამ შემთხვევაში რუბლის უფრო დრამატულ ჩამოშლას ვერც გააჩერებდა, ვერა. ნავთობის ბაზასთან დაკავშირებითაც დავით, აღარ თუ გნებავ ჯერ და აზრი დაასრულე. აი კანადაზე ვიყავი. კი ბატონო. აი კანადაზე ძალიან მნიშვნელოვანია ზუსტად ეს საპროცენტო განაკვეთის ცვლილება, თუ მოხდება. Ну, არ არის დაანონსებული, როგორც ესეთ საპროცენტო განაკვეთის ცვლილება, თუმცა წინა პერიოდში, აი წინა თვეების განმავლობაში მოუმატეს ამ წელს უკვე მოუმატეს საპროცენტო განაკვეთი, რამაც ძალიან დიდი რყევა გამოიწვია უშუალოდ კანადურ დოლარზე. და ეხლა რაც შეეხება სირია და ნავთობი, თავისთავად ახლო აღმოსავლეთში არაწყობთ არეულობა მარტივი მიზეზის გამო, ეს არის პირველ რიგში, რომ ნავთობი არ შეფერხდეს, ასე ვთქვათ, მოწოდება და ეს პრობლემა ნელ-ნელა დგება, მოდი ესე ვთქვათ, სამწუხაროდ, ჩვენ და სამწუხაროდ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ჩვენ არა ვართ ექსპორტიორები, იმპორტიორები ვართ ნავთობის და მეორე საკითხი არის უშუალოდ გაერთიანებული სამეფოსა და ეს არაბეთისა და საიმიროებისა და უშუალოდ ირანს შორის ესე ცოტა პატარა დიპლომატიური კონფლიქტი, რომელმაც შეიძლება, რა თქმა უნდა, შეაფერხოს ნავთობის ფასების მიწოდება. თუ გამოსწორდა, იმედი გვაქვს, რომ გამოსწორდება ეს მდგომარეობა, უკვე ნავთობის ფასი დაიწყებს რეგულირებას, ანუ შეიძლება, რომ დაღმავალისულაც კი ვიხილოთ ნავთობის ფასს. თუმცა აი ამ ფონზე, ამ ეტაპისთვის სამწუხაროდ ვფიქრობთ, რომ ისევ მოიმატებს ნავთობის ფასი. დასაუბრებით. დავით ბოტკოველი, HD Forex-ი. მე მართლა ძალიან მოხარული ვარ, რომ დათოს კიდევ ერთი ამპლუით, ამ შემთხვევაში საქმენდილის თანაწამყვანის სტატუსით მექნება პატივი მუდმივად და გარკვეული პერიოდულობით გულისხმობ პორშაბათობით წარვადგინოთ და აქ მოვიწვიოთ სხვადასხვა ექსპერტები და დათოსთან ერთად გავესაუბროთ და დავაანონსოთ კვირა ისე, რომ მუდმივად საქმის კურსში ვიყოთ მიმდინარე მოვლენებისა, მათ შორის საერთაშორისო ასპარეზზე, რაშიც HD Forex-ი დაგვეხმარება. დავით, დიდი მადლობა. დიდი მადლობა პირველ და ძალიან ხარობ და პატივია თქვენთან პარტნიორობა. ჩვენ ახლა გავალთ ხანმოკლე რეკლამაზე და ელენე ჩომახიძის ძალიან ისეთი პროფესიული რუბრიკა გვერდის სამართალთან იურისპრუდენციასთან დაკავშირებით ეთერში საქმენდილაში ელენე გიგაბათლიძეს გაესაუბრება კომპანია BILS-ის მართულ ერთ-ერთ მართულ პარტნიორს, ასე რომ დაგველოდეთ სულ რამდენიმე წუთში კვლავ ეთერში ვართ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
საქმეინდილა ეთერშია ვაგრძელებს თქვენთვის მუშაობას და საინტერესო ამბების გაზიარებას, მაგრამ ისე მოახერხეთ და ძირითადად უფრო ფრანგული ჩაის პალეტის დამსახურებით რომ დათო ჯალახონია შემოვიტყუეთ სტუდიაში და დღეს 3 საათიანი საქმის კურსის ეთერის ანონს და სტუმრებს თავარ თემებს, რომელიც ბექაბაც გადასცემს ერთად ნაწარმოგვიქმნის გაგვიზიარებს და დილომშვიდობისა. მე დილომშვიდობისა მხოლოდ ჩაის ნუ დავაგრძელებთ ამას რომ ამოვედი. დაძნებული რომ ფინანსთა სამინისტროში დღეს დაგეგმილი შეხვედრა არის ერთ-ერთი თემა. ერთ-ერთი მთავარი თემა დიახ და თელარა გელანტია ჩვენი ჟურნალისტი დაესწრება ამ ღონისძიებას. ცხადი ალბათ არ იქნება ეს ღია პირდაპირ ჟურნალისტებისთვის არ არის შეიძლება. ჩაი არა ჩვეულებრივია შაქარიაკლია. დიდხარი რომ შაქარიც მოგაცხადოთ. რა შეეხება თემას მამუკა ბახტაძესთან შეხვედრის საკითხს, აი ამ საკითხს მოკლედ ამოწურავს თავისი პირდაპირ ჩართვით სავარაუდოდ თელარა, მაგრამ ჩვენ მაინც ველოდებით პასუხს ფინანსთა სამინისტროსთან, სამინისტროსგან იმასთან დაკავშირებით ჩაგვერთვება თუ არა შემდეგ ვინმე რომ მოვისმინოთ უფრო მეტი დეტალი, რა თემები შეიძლება განეხილათ, იმიტომ რომ ერთ-ერთ სატელევიზიო გამოსვლაში ახსენა მამუკა ბახტაძემ რომ მას აქვს მწვავე შეკითხვები საბანკო სექტორის მისამართით და ეს მწვავე შეკითხვები ესე ღიად გარდა ამისა რომ არ მოსწონს დაუშვათ საპროცენტო განაკვეთების ესხებზე ჩვენ და ეს უშლის მის შეფლობ თორე ინფორმაციას არის თუ არა ამ შეხვედრაზე რაიმე ფორმით ან ვინმე წარმოდგენილი ეროვნული ბანკი იმიტომ რომ ფინანსთა სამინისტრო კარგია რომ ბიზნესთან თქვა ურთიერთობს მაგრამ შუამავალი ალბათ ერთის მხრივ არსებობს საქართველოს ეროვნული ბანკი იმ წესებით ყოველშვიდში რომელსაც მოხდებს თუ არის რომით ყოველ შემთხვევაში ინფორმაციაში რაც გავრცელდა მსგავსი რამ რომ შეიძლება ყოველ შემთხვევაში არც მიმართვა არ ყოფილა თავად მამუკა ბახტაძის ხრიდან რომ შეიძლება ეროვნული ბანკიც ყოფილიყო ამ შეხვედრაზე მან გაუგზავნა ასე ვთქვათ თავისი მოსაწვევი ირიბად რომ ვთქვათ მხოლოდ კომერციულ ბანკებს და შესაბამისად ალბათ კომერციული ბანკები იქნებიან მხოლოდ წარმოდგენილი. ძალიან საინტერესო იქნება ეროვნული ბანკისგან თუ ვინმე გამოგვეხმაურება და გვექნება შესაძლებლობა რომ მათი კომენტარიც მოვისმინოთ. BMG-ის გუნდი ყოველ შემთხვევაში მთელი ამ დროის განმავლობაში დაინტერესებული არის რომ რაიმე ფორმით მოვისმინოთ შეფასება მათ შორის იმ განცხადებისა, რომელიც ფინანსთა მინისტრმა რამდენიმე დღეს წინ გააკეთა, ბევრნაირი ფორმით იყო განმარტება შემდეგ, მაგრამ დღეს ფაქტია რომ ხდება ბიზნეს სექტორს, ვისთანაც აპირებს იგივე იმ რეფორმების გზაზე. საწყის კაპიტალთან დაკავშირებით მათ შორის საუბარს. კიდევ რა იქნება საქმის კურსი? კიდევ საწნებლო რომ ამაზე არ ჩერდებით. არ ჩერდებით, ხადი ამაზე. ასევე, რადგან საბანკო სექტორზე ვსაუბრობთ, სალომე მეცხვარიშვილი მოგვაწოდეს ინფორმაციას ბულო სტატისტიკას, რა ხდება რეგიონის ქვეყნებში და ასევე მსოფლიოს მასშტაბით საპროცენტო განაკვეთებთან დაკავშირებით წესხებზე, სად არის მაღალი, სად დაბალი, სად ისეთი დონის დაახლოებით როგორიც საქართველოსში მოქმედებს და ასე შემდეგ რომ საერთოდ გავიგოთ სურათი რა ასე ვთქვათ სეგმენტში არგუმენტირებულია ის განცხადებები მათ შორის რომელიც სოციალურ ქსელში აქტიროებს. მე ამ დროს მახსენდა ბესონამ ჩავაძის სვეტი იყო 2016 წლის მიწურულს ფორბსში სადაც არჩეულობით იყო გაშლილი და სამომ დღეს განაახლებს ამ მონაცემებს თუმცა დარწმუნებული რომ სტატისტიკა ფაქტობრივად არ იცვლება რა მოკეთ რამდენად შესაძლოა სიმართლე იმას რომ ჩვენთან არის ყველაზე მაღალი საპროცენტო განაკვეთი ბანკებში. თუმცა რეგიონის ქვეყნებში თუ გადავხედოთ ახლა შეგვიძლია პასუხი გავცეთ კითხვას რომ ეს ასე არ არის, მაგრამ ეს არ იქნება მხოლოდ რეგიონის ქვეყნებთან შედარებით. ბექაბაქციკაძესთან ერთად კიდევ რას ვუყურებთ? ბექაბაქციკაძესთან ერთად კიდევ ჩვენ ვისაუბრებთ მაღალმთიან რეგიონებში დაწესებულ შეღავათებთან დაკავშირებით. კერძოდ ეს ეხება საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის სარჩელს, როგორც აღმოჩნდა საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია იცავს ერთ-ერთი მოქალაქის ინტერესებს, რომელიც არის ნინოწმინდის მუნიციპალიტეტის მაცხოვრებელი. ნინოწმინდა თავად ეს მუნიციპალიტეტი არის შესული იმ რეგიონების ჩამონათვალში, რომელიც განეკუთვნება მაღალმთიანი რეგიონების სტატუსს და ეკუთვნის შეღავათი, თუმცა საქმე რაშია? ცხოვრობს იგი მუნიციპალიტეტის ერთ სოფელში და ნაკვეთები აქვს მუნიციპალიტეტის სხვა სოფელში. მართალია იქაც ვრცელდება საგადასახადო შეღავათების სისტემა, მაგრამ ეს რომელიც სხვა სოფელში ცხოვრობს, ეს
ეს ადამიანი ვერ სარგებლობს ამით, რადგან საგადასახადო კოდექსში ჩანაწერი უშლის ხელს, ასე ვთქვათ, და ამ ჩანაწერი ითვლება, როდესაც მიუხედავად ის რომ სტატუსი ორივე სოფელს ერთი და ეგევე აქვს, აუცილებლად იმავე სოფელს ფლობდე მიწას, სადაც ხოვრობდე და ფლობდე მიწას, სადაც ასე ვთქვათ, გაქვს სახლკარე ადგილი. და ამის გასაჩივრება, როგორც ვიცი, უკვე წარადგინა საკონსტიტუციო სარჩელი იურისტთა ასოციაციამ, რადგან დისკრიმინაციული მიდგომები მიდგომის ნიშნით არის ეს სარჩელი შედგენილი და ნახოთ, აი არგუმენტებს მოვისმენთ. ჩვენ ცალკე ცხადია შევთავაზებთ ინფრასტრუქტურის სამინისტროს ამ თემაზე ჩვენთან საუბარს და აი ველოდებით მათგანაც პასუხს. ძალიან საინტერესო იქნება და მნიშვნელოვანი უწყების კონკრეტული განმარტებები კონკრეტულ ერთ შემთხვევასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ასეთი შემთხვევები გასაზღვრავს ჯამში თავად პროექტის სიცოცხლის უნარიანობას და ეფექტიანობას. მოდით ნახოთ დღევანდელი საქმის კურსის 15 საათიანი გამოშვების ანონსი და შემდეგ უკვე ელენ ჩომახიძეს და მის სტუმარს წარკითხენთ. წარმატებული ბანკები მუხრუჭებით და ფინანსთა მინისტრი ამ სათაურით დისკუსია გრძელდება. კომერციული ბანკების პირველ პირებს მამუკა ბახტაძე საგნობრივი საუბრისთვის ელოდება. როგორ დასრულდება მხარეებს შორის შეხვედრა საქმის კურსი გიამბობთ. არის თუ არა საქართველოში სასხებზე მაღალი საპროცენტო განაკვეთები? რა მონაცემებია მეზობელ ქვეყნებში და მსოფლიოში? ბოლო სტატისტიკური მონაცემები სალომე მეცხვარიშვილის საქმის კურსისთვის. ვინ ვერ სარგებლობს მაღალმთიან რეგიონებში დაწესებული საგადასახადო შეღავათებით? საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია დისკრიმინაციულ მიდგომებზე საუბრობს და საკონსტიტუციო სასამართლოს სარჩელით მიმართავს. თემის დეტალები საქმის კურსში. დაელოდეთ მთავარ ბიზნეს და ეკონომიკურ სიახლეებს საქმის კურსისგან TV პირველზე. ელენა ჩომახიძის რუბრიკის დროა საქმიანდილაში. როგორც დაგიანონსეთ, საუბრის დღევანდელი თემა კი არბიტრთა ეთიკის კოდექსია და მისი მოქმედება და გავლენები. დაგვიბრუნება არბიტრთა დისციპლინური პასუხისმგებლობისა და დისციპლინური საქმის წარმოების შესახებ საქართველოს არბიტრთა ასოციაციის საერთო კრებამ 2017 წლის 16 დეკემბერს დაამტკიცა. დოკუმენტი განსაზღვრავს არბიტრთა ეთიკის კოდექსის დარღვევის შემთხვევაში პასუხისმგებლობის ზომებს და მათი გამოყენების პროცედურულ წესებს. ამ დოკუმენტის მიზანია თავის მხრივ არბიტრთა ერთგული სტანდარტების დაცვის უზრუნველყოფა. რამდენად იცავენ არბიტრები ამ სტანდარტებს, რამდენად სრულყოფილია დოკუმენტი და გვაქვს თუ არა დარღვევების რაიმე მაგალითები? ამაზე გააგრძელებს ელენეს სტუმართან ერთად საუბარს სულ რამდენიმე წამში. მიესალმებით ჩვენს მაყურებელს. მაყურებელმა კარგად იცის, საქმიანდილის მაყურებელმა უკვე ძალიან კარგად იცის ის, რომ ჩვენ საქმიანდილა დავების გადაწყვეტის ალტერნატიული მექანიზმების განვითარებას და გარკვეულწილად ამ კონკრეტული ინსტიტუტების ფეხის მოკიდებას და მათ პოპულარიზაციას ჩვენის მხრივ ვცდილობთ რომ ხელი შევუწყოთ და დღესაც ორშაბათია, ტრადიციულად იურიდული რუბრიკის დროა და ტრადიციულად BLC-ს პარტნიორი გიგა ბათლიძეა ჩვენთან ერთად საკმაოდ საინტერესო თემაზე სასაუბროთ. ვისაუბრებთ არბიტრაჟზე, არბიტრთა ასოციაციაზე, მათ საქმიანობაზე, დისციპლინურ წესებზე, გადაცდომებზე გარკვეულწილად, საკანონმდებლო ცვლილებებზე და ინიციატივებზე და ასე შემდეგ. გიგა, დიდი მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად და საუბრობთ და ვისაუბრებთ არბიტრთა ასოციაციის საქმიანობაზე. თქვენ მართველი საბჭოს წევრიც ბრძანდებით და გათვითცნობიერებული ხართ საკმაოდ კარგად იმ საკითხებში, რაც შეეხება თქვათ არბიტრთა ასოციაციის საქმიანობა საქართველოში, რომელიც 2013 წლიდან ხორციელდება. ფაქტობრივად უკვე მეხუთე წელია, რაც ასოციაცია საქმიანობს და გარკვეული შედეგები უკვე სახეზე უნდა გქონდეს, გამოკვეთილი უნდა იყოს ის ხარვეზები თუნდაც, რომელიც ამ ასოციაციის საქმიანობას ახლავს თან და ის გამოწვევები პირველ რიგში, რის წინაშეც დგას აღნიშნული ასოციაცია. გულისხმობ არბიტრაჟის მიმართ ნდობის ამაღლებას, მის ეფექტიანობას და ასე შემდეგ. მოდით გვითხარით პირველ რიგში ასოციაციის მთავარი მიზანი რა არის მისი საქმიანობის და შემდეგ რა გეგმები აქვს მას. გამარჯობა, პირველ რიგში მოგესალმები და მიესალმები თქვენს მაყურებელს. მცირედი ინფორმაცია ასოციაციის შესახებ. როგორც თქვენ ახსენეთ, 2013 წელს შეიქმნა
ასოციაციამ გარკვეული პირველი ნაბიჯები უკვე გადადგა იმისათვის, რომ არბიტრაჟი გახდეს დავიდების გადაწყვეტის პოპულარული მექანიზმი საქართველოში და მნიშვნელოვანი, ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი როლი და ფუნქცია ეკისრება რა. ჩვენ ვიცით, რომ არბიტრების და არბიტრთა საქმიანობა დამოუკიდებლობით უნდა იყოს გამოხატული და ისინი დამოუკიდებლად უნდა საქმიანობდნენ. შესაბამისად, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არბიტრთა დამოუკიდებლობას თან ახლდეს, ასე ვთქვათ, თვითრეგულირების მექანიზმები. და ამ თვითრეგულირების მექანიზმების ძალიან მნიშვნელოვანი წილი და მნიშვნელოვანი პასუხისგებლობა მისი ამოქმედების ეკისრება არბიტრთა ასოციაციას და ალბათ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ამოცანა, რომელიც პირდაპირ კავშირშია ასოციაციის სხვა ამოცანასთან, ესეთ უფრო განყენებულ და ზოგად ამოცანასთან, რომელიც ეხება არბიტრაჟის პოპულარიზაციას ზოგადად. თქვენ ალბათ გეცოდინებათ, რომ ცოტა ხნის წინ ქვეყნა ერთ-ერთი კვლევა არბიტრაჟის ცენტრების და არბიტრაჟის საქმიანობის შესახებ საქართველოში და ძალიან უცნაური სტატისტიკა დაფიქსირდა, რომ ყველაზე დაბალი ნდობით არბიტრაჟი სარგებლობს ადვოკატებში, იურისტებში, ძალიან მცირე რაოდენობა ადვოკატების მიუთითა, რომ არბიტრაჟი მათთვის საინტერესო დავის გადაწყვეტის მექანიზმი შეიძლება იყოს. ეს ძალიან პრობლემურია. ანუ ჩვენ სულ უბრუნდებით იმ საკითხს, რომ 2009 წლამდე ჰქონდა სხვა კანონი, რომელიც არსებით ხარვეზებს შეიცავდა და ეს კანონი, ამ კანონმა ხელი შეუწყო, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ჯიბის არბიტრაჟების განვითარებას საქართველოში, რამაც ძალიან დააზარალა ზოგადად ეს ინსტიტუტი. და თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ ახლიდან რაღაცის გაკეთება ბევრად უფრო ადვილია, ვიდრე ერთხელ გაფუჭებულის გამოსწორება. შესაბამისად, 2009 წლიდან მოყოლებული ამ ახალი კანონის პირობებში ბევრი რამ გაკეთდა, მაგრამ ჯერ კიდევ ბევრია გასაკეთებელი. ვინ უნდა ასრულებდეს ზედამხედველის ფუნქციას? ალბათ ეს საინტერესებს ჩვენს მაყურებელს, რადგან თქვენი საუბრით იქ გარკვეულწილად შელახულ რეპუტაციაზე, სხვადასხვა ფაქტორებიდან გამომდინარე, იქ არა, ესე ვთქვათ, პროფესიონალიზმზე, რომელზეც არის საუბარი ამ მემართულებით თუნდაც იურისტთა კორპუსის მხრიდან და ასე შემდეგ. აი, ვინ უნდა უწევდეს ზედამხედველობას იმას, რომ ასეთი ფაქტები არ დაფიქსირდეს? ანუ ჩვენ როგორც ვახსენეთ, არბიტრაჟის საქმიანობა უნდა იყოს თვითრეგულირებადი, ანუ თუ თვითრეგულირებადი არ იქნება, მოუწევს, რომ სახელმწიფომ დაარეგულიროს და თუ სახელმწიფომ დაარეგულირა, ეს უკვე ისევ სასამართლოს ან კვაზი სასამართლოსთან ძალიან დაახლოებულ ინსტიტუტს, რაც პრინციპში არც საუკეთესო პრაქტიკას შეესაბამება და მე ვფიქრობ, რომ არბიტრაჟის ინსტიტუტისთვისაც ძალიან კონტრაპროდუქტიულია. ვინ უნდა შეასრულოს ეს როლი? ეს როლი ჩვენ გვინდა, რომ შეასრულოს არბიტრთა ასოციაციამ და სწორედ ეს ფუნქცია ეკისრება. როგორ უნდა შეასრულოს არბიტრთა ასოციაციამ ეს როლი? იმითი, რომ შეიმუშავებს ეთიკის წესებს. ხა, ეთიკის წესების ამოქმედება, რომელსაც ასოციაცია შეიმუშავებს, რა თქმა უნდა, მისი წევრებისთვის ან იმ არბიტრაჟო ინსტიტუტებისთვის, ვინც აღიარებენ არბიტრთა ასოციაციის მიერ შემუშავებულ ეთიკის წესებს, ის ხდავსავალდებულო ხდება. ანუ გარკვეული მიერთება ამ წესებზე უნდა მოხდეს. საუკეთესო მექანიზმი იქნება, თუ მიერთება მოხდება ასოციაციის წევრობით. ასოციაციის წევრობა თავის მხრივ გულისხმობს იმას, რომ ინტერესი უნდა გაჩნდეს ასოციაციის მიმართ ძალიან მაღალი და კვალიფიციური კადრების, კვალიფიციური წევრების, პოტენციური არბიტრების, მაგრამ არა მხოლოდ არბიტრების, ასევე ადვოკატების, იურისტების და ამ სფეროთი დაინტერესებული ხალხის შემოდინება უნდა მოხდეს ასოციაციაში. ამისათვის ასოციაცია არაერთ, ჩვენ გვაქვს 2017-18 წლის სამოქმედო გეგმა, რომელიც არაერთ, ასე ვთქვათ, ინიციატივას ითვალისწინებს, რომ თვითონ ასოციაციაც გახდეს პოპულარული და მიმზიდველი წევრებისთვის და ამავდროულად არბიტრაჟსაც გაუწევს პოპულარიზაცია. ერთი შეკითხვა მიქნება, თქვენ ახსენეთ ეთიკის ნორმები და ამ ნორმების ამოქმედება, თუმცა თქვენ ახსენეთ ეს ყველაფერი მომავალში. ანუ ნუ ცხადი არ გულისხმობ, შეიძლება ეს არ იყოს შორეული მომავალი, მაგრამ ახლა რა ხდება და რა ხდებოდა აქამდე 2013 წლიდან დღემდე, როდესაც საუბრობდით არბიტრებზე, რომლებიც თუნდაც რომლებსაც თქვენ უწევთ ზედამხედველობას, მონიტორინგს და ასე შემდეგ მათ საქმიანობას. ექვემდებარებოდნენ თუ არა ისინი გარკვეულ წესებს და იმ ნორმებს, მონიტორინგს? წესებზე, წესს, ანუ ეთიკის კოდ, არბიტრთა ეთიკის კოდექსის სავალდებულო ქცევის ორი გზა არსებობს. ერთი, რომ ის ვრცელდება წევრებზე. დიახ.
და ის წელდება იმ არბიტრებზე, რომელიც დანიშნულები არიან საარბიტრაჟო ინსტიტუტების მიერ, რომელიც თავის მხრივ აღიარებენ წესებს სავალდებულ. თუმცა ჩვენაც გვაკლდა და ძალიან მნიშვნელოვანი საქმე გაკეთდა წინა წლის დასასრულს UNDP-ს ხელშეწყობით, რომ არბიტრთა ასოციაციამ შეიმუშავა ამ წესების ამოქმედების ზედამხედველობის მექანიზმი, ეს არის დისციპლინური პასუხისმგებლობის წესები, რომელიც როგორც ანონში იქნა ხსენებული, 2017 წლის დეკემბერში არბიტრთა ასოციაციის კრების მიერ იქნა დამტკიცებული. ეს უკვე ასე ვთქვათ, მეტწილად სურათ კრავს, ჩვენ გვაქვს ეთიკის კოდექსი და ჩვენ გვაქვს წესები, როგორ მოვახდინოთ ასე ვთქვათ ეთიკის კოდექსის დარღვევების კონტროლი და შემდგომში ქმედითი ღონისძიებების განხორციელება. თუმცა ეს ქმედითი ღონისძიებებიც ისევე ძირითადში მიმართულია ასოციაციის წევრობის ვთქვათ სტატუსის შეჩერება, საჯარო გაფრთხილება, ამგვარ დისციპლინურ პასუხისმგებლობას ითვალისწინებს და ბუნებრივია ესეც უკავშირდება იმას, რომ არბიტრა ასოციაცია უნდა იყოს პოპულარული ინსტიტუტი. თუ სულ ერთი იქნა მხარისთვის არბიტრა ასოციაციის წევრი იქნება თუ არა, მაშინ ბუნებრივია ამ წესებსაც თავისი მოქმედების არეალი იქნება შეზღუდული. მაგრამ მე მგონია, ვინაიდან პრინციპში ყველა პროფესიულად გამოცდილი და კარგი პროფესიონალი ცდილობს ახლა ბალკანებში საკმაოდ დიდის დაგვაქვს ტენდენცია არბიტრა ასოციაციაში წევრების რაოდენობის, მე ვფიქრობ, რომ დროთა განმავლობაში არბიტრა ასოციაცია შეძლებს იქცევს იმ ცენტრალურ ინსტიტუტად, რომელშიც წევრობა ძალიან მნიშვნელოვანი და ღირებული იქნება. ამავდროულად მინდა ყურადღება გამომახვილო ჩვენ სამოქმედო გეგმაში ასევე გვიდევს აკრედიტაციის მექანიზმის დარევა. ძალიან მნიშვნელოვანია ეს, რომ პირობითად თქვა, არბიტრა ასოციაციის წევრობა არ იყოს ყველასათვის ხელმისაწვდომი, არამედ წევრობის განაცხადსაც გარკვეული ასე ვთქვათ მოკვლევა ჩატარდეს და მერე შემდგომში აკრედიტაციას განხორციელდეს. თუმცა ჩვენ გვეყოლება აუცილებლად ასოცირებული წევრები, რომელიც ავტომატურად არბიტრები არ იქნებიან, მაგრამ ამავდროულად რაც შეეხება არბიტრებს, ძალიან დიდი სურვილია, რომ აკრედიტაციის წესები დაინერგოს, რომელიც ასე ვთქვათ აღიარებულად სავალდებულო იქნება, არა კანონმდებლობიდან გამომდინარე სავალდებულო, ასე ვთქვათ ამ არბიტრ ასოციაციის ისევ რეპუტაციიდან გამომდინარე მნიშვნელოვანი იქნება, რომ აკრედიტაცია გაიაროს ამა თუ იმ არბიტრთან. თქვენ ამ კუთხით ალბათ ვითანამშრომლოთ, ბოდიშო გაგაწყვეტიეთ, ვითანამშრომლოთ საერთაშორისო რა ფორმატი იქნება ეს, ჯერჯერობით გარკვეული არ არის, მაგრამ აუცილებლად ვითანამშრომლოთ მაღალი რეპუტაციის მქონე საერთაშორისო ინსტიტუტებთან, ან მაგალითად CRB-ა ესეთი ცნობილი, მაგრამ არ არის რა თქმა უნდა CRB მხოლოდ ერთადერთი ორგანიზაცია, შეიძლება სხვა ორგანიზაციებთანაც ჰქონდეს თანამშრომლობა, რათა ასე ვთქვათ ამ აკრედიტაციის თამასა, მისი მნიშვნელობა კიდე უფრო ისე აუცილებლად უნდა აღინიშნოს, შესაძლოა საუბრობთ საერთაშორისო ინსტიტუტების მხარდაჭერაზე საქართველოში წარმოდგენილ, ასე ვთქვათ, არბიტრაჟთან დაკავშირებულ ასოციაციებს და საარბიტრაჟო საქმიანობას ზოგადად აქვს მხარდაჭერა, თუნდაც გავხსნათ არბიტრაჟის დღეები, მე მახსოვს ვესწრებოდი ამ ღონისძიებას, ესე რომ ვთქვათ, და საკმაოდ წარმომადგენლობითი იყო. დიახ, ანუ ნამდვილად შეიძლება ითქვას, რომ საერთაშორისო მხარდაჭერა ჩვენ გვაქვს, ჩვენ ქვეყანას აქვს იმისათვის, რომ განვითარდეს ეს მიმართულება ალტერნატიული გზადავების გადაწყვეტის და ალბათ ჩვენი მონდომებაღა დარჩა იმისათვის, რომ რაღაცა გარკვეულწილად შედეგებამდე, ეფექტიან შედეგებამდე მივიდეთ. თუმცა აუცილებლად მინდა დავუბრუნდე სამოქმედო გეგმას, მე გავეცანი აღნიშნული ასოციაციის სამოქმედო გეგმას 2017-2018 წლების და იქ ერთ-ერთი საინტერესო პუნქტია საკანონმდებლო მხარდაჭერა, საკანონმდებლო ინიციატივები და ზოგადად საკანონმდებლო პაკეტი, რომელიც თქვათ უზრუნველყოფს ეფექტიან და გამართულ არბიტრაჟს და საარბიტრაჟო საქმიანობას. რა შეგიძლიათ გითხრათ აი კანონმდებლობაზე, თვითონ იმ ფუძეზე, საიდანაც მომდინარეობს შემდეგ და ბრაც ეფუძრაზეც ეფუძნება აღნიშნული მიმართულება. რამდენად გამართულია ის საქართველოში? თქვენ ალბათ მოგეხსენებათ, რომ საქართველოში დღეს მოქმედი კანონი არბიტრაჟის შესახებ, ეს არის ეგრეთ წოდებული მოდელური კანონი, რომელიც არაერთ ქვეყანაში ამავე ფორმით არსებობს. 2015 წელს იქნა გარკვეული დაზუსტებები შეტანილი, რომელმაც პრინციპში, ასე ვთქვათ, მისი გამოყენება სასამართლოებში კიდე უფრო ნათელი და პროგნოზირებადი გახადა. მე ვფიქრობ, რომ საკანონმდებლო
საგანმანათლებლო თვალსაზრისით ჩვენი კანონი იმ ინტერპრეტაციების გათვალისწინებით, რაც შეიძლება თითოეულ მუხს ახდეს, პრინციპში თავის ფუნქციას სრულყოფილად ასრულებს. მე პირადად ჩემს სუბიექტურად გეტყვით, რომ ამ წუთას კანონის შეცვლის საჭიროებას მე ვერ ვხედავ. თუმცა ჩვენს ასოციაციაში შექმნილია უკვე სამუშაო ჯგუფი, ბატონო ვახტანგ ხმალაძე ყველასთვის კარგად ცნობილი და არბიტრაჟით უკვე ძალიან დიდი ხნის წინ დაინტერესებული პიროვნება უდგას სათავეში ამ სამუშაო ჯგუფს და იდეა არის შემდეგი, რომ თუ კი პრაქტიკაში გამოიკვეთება რაღაცა ნიუანსი, რომელიც მაგალითად სასამართლოების მიერ ან არბიტრაჟის მიერ არასწორი გზით, არასწორი სახით ინტერპრეტაციას დაადგენს ამა თუ იმ ნორმის, აი ამ ინტერპრეტაციის სათუოების აღმოფხვრის მიზნით მოხდეს, ასე ვთქვათ, სიტყვების wording-ის დაზუსტება კანონის ტექსტში, რომ ასე ვთქვათ, თუ კანონის ტექსტი ინტერპრეტაციის საშუალებას იძლევს, სწორად მოხდეს ამის ინტერპრეტაცია. ეს უფრო ალბათ კოსმეტიკური სახის ცვლილებებს ეხება და არ უნდა მოვიაზროთ, რომ არბიტრაჟის კანონი არსებითად უნდა შეიცვალოს. კიდევ ხო ამ ჩვენი მოდელური კანონი ორ მხრივ არის საინტერესო. ერთი, რომ ეს ეფუძნება არსებულ გამოცდილებას, ძალიან დიდ გამოცდილებას, რომელიც ამ მოდელური კანონის გარშემო არსებობს. თორცდები 80 ქვეყანაში თუ მეტ ქვეყანაში ამავე შინაარსით არის ზუსტად არბიტრაჟის კანონი მოქმედი და მეორე ძალიან საინტერესო რაღაცას ემსახურება. ვინაიდან მოდელური კანონია და უმეტესობა იურისდიქციებისთვის, ანუ როგორც გითხარით 80 წელიწადისთვის ამავე შინაარსით არის ცნობილი არბიტრაჟის კანონი, ეს გარკვეულ პროგნოზირებადობას ძენს ჩვენ კანონმდებლობას საერთაშორისო პერსპექტივაში. ანუ იმ იურისდიქციებისთვის, ვისთვისაც საქართველო არ არის ნაცნობი, ან იმ იურისტებისთვის, ისინი გარკვეულ მოულოდნელობებს აღარ ხედავენ, თუ იციან, რომ მოდელური კანონი მოქმედებს ჩვენთან. იმიტომ რომ ეს მოდელური კანონი თავის ინტერპრეტაციებით მეტწილად ეფუძნება ნიუ-იორკის კონვენციას, საერთაშორისო საუკეთესო პრაქტიკას და ასეთ ერთი ან ინტერპრეტაციის წესები. როდესაც საუბრობთ არბიტრაჟზე საქართველოში, ალბათ თქვენც ახლა როგორც ახსენეთ, ასე თუ ისე ყველაფერი გვაქვს იმისთვის, რომ ამ მიმართულებამ ფეხი მოიკიდოს. ალბათ ყველაზე მეტად აქ დროის ფაქტორია და ის, რომ თქვათ, რამდენად აქტიური იქნება ასოციაციას და თქვენ როგორც თქვით, ასოციაციას საკმაოდ ესეთი საინტერესო გეგმები აქვს ამ მიმართულების განსავითარებლად და მისი პოპულარიზაციისთვის. დიდი მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად, ვისაუბრეთ ამ ძალიან საინტერესო თემაზე და მე ყოველთვის გავიმეორებ და არ დამეზარება იმის გამეორება, რომ ჩვენი გადაცემა მაქსიმალურად ხელს შეუწყობს იმას, რომ მითუმეტეს ბიზნესისთვის და კერძო სექტორისთვის ასეთმა საინტერესო ინსტიტუტმა, როგორიც არის არბიტრაჟი, მაქსიმალურად მოიკიდოს საქართველოში ფეხი და იქნას მაქსიმალურად ნდობა პირველ რიგში გაზრდილი ამ მიმართულებისადმი. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ თქვენ ჩვენი მაყურებელი ჩააყენეთ საქმის კურსში, კონკრეტულად არბიტრთა ასოციაციის საქმიანობის შესახებ. აუცილებლად ჩვენ შემდეგეთერებში დაუძღოთ ყურადღებას. კიდევ შევძლებთ რომ დავთმოთ, ანუ საერთაშორისო პერსპექტივაზე. აუცილებლად ცხადია, ეს საინტერესოა, ამას ცალკე ეთერი დასჭირდება და ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ ამ თემაზე. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი იყო ბილსის პარტნიორი და არბიტრთა ასოციაციის მართველი საბჭოს წევრი გიგა ბათლიძე და ვსაუბრობდით არბიტრთა ასოციაციის საქმიანობის ირგვლივ. ეს იყო ნელინე ჩომახიძე, ბილსის პარტნიორი გიგა ბათლიძესთან ერთად ძალიან საინტერესო თემით და რუბრიკით. აი ამ წუთებში იწყება ასევე ბრიფინგი, რომელსაც ფინანსთა სამინისტრო Facebook-ის ლაივით გვთავაზობთ დიმიტრი ქუმსიშვილი, ეკონომიკის მინისტრი, ფინანსთა მინისტრი მამუკა ბახტაძე და ეროვნული ბანკის პრეზიდენტი კობა გონეტაძე არიან. სამწუხაროდ არ მაქვს შესაძლებლობა რომ მოვისმინო თუ რა თემაზე მიმდინარეობს ამ შემთხვევაში მედიისთვის ინფორმაციის მიწოდება, სულ რამდენიმე წამში გვექნება შესაძლებლობა რომ საქმეინდელი მაყურებელს ასევე გაუზიაროთ ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რასთან დაკავშირებით ხდება ამ შემთხვევაში კონკრეტული კომენტარის შეთავაზება. შეგახსენებთ, დიმიტრი ქუმსიშვილი სულ რამდენიმე დღეა, რაც საქართველოში დაბრუნდა, უბრალოდ რამდენიმე საათის, რამდენიმე დღის განმავლობაში მართავდა შეხვედრებს და დღევანდელ ბიზნეს სიახლეებში ბევრი საინტერესო ინფორმაცია გაუზიარეთ მაყურებელს. ასევე დღეს ველოდებით მამუკა ბახტაძის შეხვედრას ბანკების ხელმძღვანელებთან და იმ
საუბრის შედეგს, რომელიც ამ შეხვედრის შემდეგ იქნება ასევე საქმის კურსის ეთერში ერთ-ერთი ცენტრალური საკითხი. როგორც თავად მამუკა ბახტაძე ანონსებს, მას აქვს ძალიან ბევრი კითხვა და ბევრი საინტერესო თემა, რომელთან დაკავშირებითაც გეგმავს, რომ დღეს ისაუბროს ფინანსთა სამინისტროშივე დაგეგმილ შეხვედრაზე. შეგახსენებთ, რომ გასულ კვირაში მის განცხადებას მოყვა არაერთი შეფასება, საუბარი შეეხებოდა ასევე იმ პოზიციას, რომ დღეს ბანკები სასტარტო კაპიტალისათვის არ არიან ხელისშემწყობნი და საკმაოდ მაღალი არის ეს ხარჯზე პროცენტი. ამასთან დაკავშირებით იყო განსხვავებული მოსაზრებები თავად ბანკის ხელმძღვანელებისაგან, რომლებმაც აღნიშნეს, რომ მისი განცხადება სიმართლეს არ შეესაბამებოდა. ვნახოთ, როგორ დასრულდება დღევანდელი შეხვედრა. ითქვა, პირდაპირ ეთერში ხედავთ იმ ბრიფინგს, რომელიც ამ წუთებში იმართება. გვექნება შესაძლებლობა მოვისმინოთ ხმას. დიმიტრი ქუმსიშვილი რამდენიმე წუთიერაც მიმართავს ამ შემთხვევაში ამ დარბაზში მყოფ ადამიანებს. ეკონომიკურ ზრდასთან ერთად იზრდება საგარეო შოკებისადმი მდგრადობა და მცირდება საგარეო მოცულობა. აღნიშნული შეფასების გაკეთების შესაძლებლობა სხვაზდევს მიმდინარე ანგარიშის ბალანსის პოზიტიური დინამიკა. 2017 წელს მიმდინარე ანგარიშის დეფიციტმა ბოლო წლების განმავლობაში ერთ-ერთ ყველაზე დაბალ ნიშნულს მიაღწია და მთლიანი შიდა პროდუქტის 8.7% შეადგინა. 2017 წელს საქართველოში განხორციელებული პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მოცულობა რეკორდულ მაჩვენებელს 1.861 მილიარდ დოლარს მიაღწია და წინა წელთან შედარებით 16.2% გაიზარდა. კიდევ უფრო იზრდება ინვესტორთა ნდობა და პოზიტიური მოლოდინები ჩვენი ქვეყნის ბიზნეს გარემოს მიმართ, რაზეც რეინვესტირების შთამბეჭდავი ზრდა მიანიშნებს. 2017 წელს მნიშვნელოვნად 29.6% გაიზარდა რეინვესტირების მოცულობა და 712 მილიონი აშშ დოლარი შეადგინა. რეინვესტირების დონის ზრდას მნიშვნელობა შეუწყო ხელი მოგების გადასახადის რეფორმამ, რომელიც ბიზნეს აძლევს შესაძლებლობას გადასახადების ნაცვლად ნახევრი მიმართო ახალ ინვესტიციებში, გააფართოვოთ ბიზნესი და შექმნათ ახალი სამუშაო ადგილები. პოზიტიური დინამიკა სახეზე აქვს. მიმდინარე წელსაც ფედერალში ფინანსთანის შეფასებებით ეკონომიკური აქტივობის ზრდის მაჩვენებელი 5.5%, ხოლო იანვარ-თებერვალში 4.9%-ია. დადებითი ტენდენცია ეკონომიკის პრაქტიკულად ყველა მიმართულებით. მიმდინარე წლის პირველ სამთვეში 28% გაიზარდა საქონლის ექსპორტი წინა წელთან შედარებით. ასევე 28% არის გაზრდილი ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით. მნიშვნელოვანი ზრდა გვაქვს ფულად გზავნილებთან მიმართებაში, სადაც მატება 20% შეადგა. სტაბილური მაკროეკონომიკური გარემო შენარჩუნება, შოკებისადმი მდგრადობა და ხელსაყრელი ბიზნეს გარემო უზრუნველყოფს, რა თქმა უნდა, და უნდა აისახოს საკრედიტო რეიტინგებში. 2017 წლის სექტემბერში სარეიტინგო კომპანია მუდისმა გაუმჯობესა საქართველოს სუვერენული საკრედიტო რეიტინგი PA3-დან PA2-მდე. გასულ თვეში სარეიტინგო კომპანიამ ფიჩმა გაუმჯობესა საქართველოს სუვერენული საკრედიტო რეიტინგის პერსპექტივა სტაბილურიდან პოზიტიურის მიმართულებით. რამდენიმე თვის წინ, როდესაც საერთაშორისო სავალუტო ფონდმა პროგრამის დაწყების შესახებ გააკეთა განცხადება, არაერთხელ აღინიშნა, რომ საქართველოს მთავრობის რეფორმების გეგმა იყო ამბიციური. ჩვენ გვაქვს ამბიცია, რომ საშუალოვადიან პერიოდში საქართველოში გატარდება უმნიშვნელოვანესი რეფორმები, მათ შორის საპენსიო რეფორმა, კაპიტალის ბაზრის რეფორმა, საჯარო კერძო პარტნიორობის ეფექტიანი სქემის შექმნა, მიწის რეფორმა და სხვა. ყველა ეს რეფორმა ეკონომიკის სტრუქტურული გაჯანსაღებისკენ არის მიმართული, რაც რა თქმა უნდა დღეს არსებული მოწყობადობის ამოქროს უზრუნველყოფს. ეს კი, როგორც ჩვენ არაერთხელ გამიცხადებია, პირველ რიგში საქართველოს მოსახლეობის კეთილდღეობის თვის, საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესებისთვის იქნება მიმართული. დასასრულს კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადო საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიას
საქართველოსი რეფორმების ხარდაჭერისთვის. მინდა მადლობა გადაუხადო ფინანსთა სამინისტროს გუნდს, მინდა მადლობა გადაუხადო ეროვნული ბანკის გუნდს და ასევე ეს იყო პირდაპირი ჩართვა სახელმწიფო კანცელარიდან, სადაც ეკონომიკის მდგრადი განვითარების მინისტრი დიმიტრი ქუმსიშვილი, ფინანსთა მინისტრთა მამუკა ბახტაძესთან ერთად და ეროვნული ბანკის პრეზიდენტ კობა გონეტაძესთან ერთად საერთაშორისო სავალუტო მისიის დასკვნით შეხვედრაში იღებდა მონაწილეობას, რომელიც მთავრობის ადმინისტრაციაში მიმდინარეობდა. როგორც გითხარით, სავალუტო ფონდის მისია საქართველოში ორი კვირის განმავლობაში მართავდა შეხვედრებს, როგორც მთავრობის, ასევე პარლამენტის ეროვნული ბანკის წარმომადგენლებთან და ამით შეაჯამეს უკვე პროგრამის მეორე ნაწილი და ფონდის პროგრამის მეორე ნაწილის მიმოხილვა მიმდინარეობს სწორედ ამ წუთებში. დეტალებზე საქმის კურსში ბექა ბაციკაძე და დავით ჯალაგონია შევაყენებენ აუცილებლად. ახლა დრო არის, რომ ქალების ნარატივს დაუთმოთ ეთერი. საქმე ენდილით კი ხვალ დილით 8 საათზე შევხვდებით.